levanga abi magaz. Levan. Gitme bari ramme egidos Simon. Ararız baba da ara onu. Hangis biz? İçes bak. Bu şavda da kapuştu. Kanka, dayı şem o kaldı. Evet. Levan, telefon için alıştık ki sana, gel. Hadi.
Thank you.
არის რაღაც მონაკვეთი არჩეული და მრბოლელება უნდა დაფარონ გარკვეულ დროში. რა თქმა უნდა, საუკეთესო დრო იქნება გამარჯვებული, როცა რაც შეიძლება. დაბალი დრო. ეხლა ჩვენ თვალყოს ვადევნათ, ესე ვთქვათ, პილოტების გამოსვლას. ამ რბოლებს საბორტო ნომერი აქვთ. პილოტი 1 არის ირაკლი ჯანჭავა Honda Civic-ით. ეს კიდევ ერთხელ მეორე არის სატესტო გავლა. რა შეიძლება სატესტო პილოტებს მათი დანიშნულება არის გზის ტესტი. ეს ვთქვათ და გატესტვა, რომ რბოლებს დახვდეთ უკვე გამძლებული გზაა და უსაფრთხო გზაა. კი და ასევე ის უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ რბოლაში მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა კლასის ავტომობილები, ანუ ცალკეული ჩათვლა აქვს ძრავის კუბატურის მიხედვით და როგორც თუ სწორად ვიცი, ჯერ რბოლას დაიწყებენ სუსტი ძრავის მქონე ავტომობილები და უკვე ბოლოსკენ წამოვიდნენ ძლიერი. კი ბატონო, კი ბატონო. მანქანის სიმძლავრე და მოუზადება განსაზღვრება მისი, ასე ვთქვათ, მაგერ უყურებთ ირაკლი ჯანჭავას. რა თქმა უნდა, ყველა გარბენზე დათა დამეთანხმები, რომ ყველა გარბენზე ავტომობილების რბოლების ჩქარე გაიზრდება, იმიტომ რომ მეტად ადაპტირებულები იქნებიან ყველა. ანეს მონაკვეთი პირველად ტარდება აღმასის დაძლევის ფორმატში, უცხოა ყველასთვის და ჯერჯერობით რა თქმა უნდა არავინ არ უნდა იჩქაროს, თან მიმდებლად უნდა მოუმატონ სიჩქარეს, რომ ექსესების გარეშე ჩაიაროს შეჯიბრება. კი ბატონო, კი ბატონო. ფაქტობრივად ძალიან საინტერესოა ეს ტესტ პილოტების გარბენის ყურებაც, იმიტომ რომ ეს პილოტები არიან ეს ვთქვათ სამომავლო ავტოსპორტი და საბორტენოვი პილოტი 2 Honda Civic Type-ით, ეხლა ისევ ირაკლის დაუბრუნდით. ვადოს შეუცვლია მანქანამ ისევ BMW-ით მეგონა ასე. კი, კი, შეცვალა, კი ბატონო, შეცვალა. კიდევ ვიდა ჩვენ მაყურებელს გაჩვენო. რაც შეეხება ეკიპაჟებს, ისიც უნდა ვთქვა, რომ აქ გუნდს შეუძლია აირჩიოს, ანუ შეუძლია შტურმანი, ეგრეთ წოდებული შტურმანი ხავდეს გვერდზე, შეუძლია არ ხავდეს. მარტო სიაროს აბსოლუტურად. ის ზოგი უპირატესობას ანიჭებს ნაკლებ წონას და თვითონ იმახსოვრებს გზას კარგად და შტურმანის გარეშე ასპარეზობს. ზოგი შტურმანი იცოდეს კარგად. კი ბატონო. ეს უკვე ინდივიდუალურია. კი, რა თქმა უნდა. ამას შეზღუდვა არ აქვს რბოლელებს. ეხლა ირაკლი უკვე უახლოვდება, ასე ვთქვათ, ფინიშის ხაზს. მალე დაასრულებს უკვე და ამავე დროს ვატო წაწადაშვილი უკვე წამოსულია, ესე ვთქვათ, ირაკლის უკან და შემდეგ იმზადება მანქანებს შორის და ჩვეულებრივ ჩემპიონატში მოასპარეზ მანქანებს შორის ცოტა ინტერვალი, რომელიც 5 წუთი იქნება. 5 წუთი იქნება, კი ბატონო, პილოტებს შორის და კი ბატონო, ბოლელებს შორის. ასევე მინდოდა აღმოჩნდა აქვე ზურა გეზიგვაიას და შოთა ბაბიოლოზეს ეკიპაჟზე, რომ ზურა არის ჩვენთვის ყველაზე კარგად ნაცნობი ალექსანდრეს შვილი, რომელიც რამოდენიმე წლის წინ სამწუხაროდ გარდაიცვალა და ესე ვთქვა, მემორიალური დაკვირთვა აქვს უფრო ამ ეკიპაჟს და ამ რბოლას, მათთვის მისი ესე ვთქვა შვილი თავისი მამის საქმეს აგრძელებს იგივე მანქანით და მიუხედავად იმისა, რომ ტესტ პილოტებში ასპარეზობს ზურა, მანქანა საბორტო ნომერი მაინც აქვს 76 ნომერი და ეს მას ავტოფედერაციამ ესე ვთქვათ ოჯახს გადასცა საჩუქრად და ვერ აიგებს. კი ბატონო, ამდენს. სხვა. აი ხო ვატო ჩაგვილის. კი ბატონო. საკმაოდ აგრესიულად. კი ბატონო, აგრესიულად და კარგი ტემპით მიდის ბატონო. რა შეიძლება ტესტ პილოტებს სულ იქნება 4 ტესტ პილოტი, შემდეგ უკვე დაიწყებენ პროფესიონალ ბოლელები ასპარეზობას და თანმიმდევრობას ნელ-ნელა მე გადმოგცემ ყველას.
რაც შეეხება დათა მინდა კითხვით მოგმართო სოფლიო ავტოსპორტზე მინდა ანუ ერთი ორი კითხვა დაგესვაო. პირველი რა პარალელებს გავავლებდი მაგალითად ჩვენს ქართულ ავტოსპორტსა სოფლიო ავტოსპორტს და ზოგადად გვაქვს რა ჩვენ ში ის პარალელი უნდა გავავლოთ სოფიო ავტოსპორტს და ჩვენ ავტოსპორტს შორის, რომ საქართველოსში შენ ძალიან კარგად იცი, რომ გვყავს ძალიან ნიჭიერი მრბოლელები. ქართველები ვართ ამ ნიჭით დაჯილდოებული. უბრალოდ ქართველებს გვაქვს ეს ნიჭი. ყველამ კარგად იცი, რომ ეს სპორტი უნდა გავავლოთ. ის ფინანსები და უბრალოდ საქართველოსში არ გვყავს ისეთი ტექნიკა. რასაც მოიხმართ სოფლიო ავტოსპორტი დღესდღეობით. ერთი აი ამ გამოცდილებით ჩამორჩებით, იმ ტექნიკასთან გამოცდილებით, თორე დამერწმუნეთ, მე რამდენიმე წელია უკვე იცით, რომ საქართველოს საზღვრებს გარეთ ვასპარეზობ და თავისუფლად გვაქვს ქართულ მრბოლელებს იმის ნიჭი, რომ გაუწიოთ სათანადო კონკურენცია. უბრალოდ ერთი არის ის, რომ გვჭირდება ისეთი ტექნიკა. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ სპორტს სჭირდება მეტი კერძო სექტორის ჩართულობა, მეტი სახელმწიფო ჩართულობა სახელმწიფოს მხრიდან, რომ განვითარდეს ეს სპორტი. ეს სპორტი ბევრს რატომღაც გონია, რომ ავტოსპორტი არის უბრალოდ ადამიანის გარცობა. ამ სპორტს პროფესიონალურ დონეზე ჭირდება ფიზიკური მომზადება, ჭირდება სპეციალური ჯანსაღი ცხოვრების წესი. ეს სპორტი პირდაპირ ასოცირდება საზოგადო მოძრაობის წესთან. კარგად იცნობ მანქანას და რას კარგად ფლობ მანქანას, ხალხი ჭირდება და ხალხი რისკი მცირდება და სიჩქარეს უაზროდ არაზროს არ გადააჭარბება, უაზრო მანევრებს არაზროს გააკეთებ ქალაქში. ამიტომ ერთმნიშვნელოვნად უნდა განვითარდეს ეს სპორტი საქართველოში, რომ ამ ხრივაც ამ კუთხითაც პოპულარული გახდეს აუცილებლად. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმები დათა. როგორც წეხან მოგახსენეთ, გადავიდეთ უკვე შეჯიბრის ფორმატში ისევ ზურაბ ეზუგვაია და შოთა ბაბიოლის ეკიპაჟი უკვე წამოსულია, კი წამოსულია. როგორც ხედავთ კადრში თქვენ ახლა დაინახეთ, ანუ ეს არის ხელოვნურად შექმნილი ბარიერი, ეგრეთ წოდებული რეტარდერი, რომელიც უსაფრთხოებისთვის არის გზაზე განთავსებული, იმიტომ რომ არ მოხდეს ანუ ზედმეტი სიჩქარის განვითარება, რომ თავიდან არის. კი, ამ მონაკვეთზე არის ისეთი ისტორი მონაკვეთები, სადაც ძალიან დიდი სიჩქარის ავითარებს მანქანა და მაინც ვიწრო გზა არის, ვირგვლივ არის ხევი, ხეები, მთები და რომ არ მოხდეს ესეთ დიდ დაზიანება ამ რეტარდერებით სხუდავენ სიჩქარეს. აგერ კადრში უყურებთ თქვენ ზურაბ ეზუგვაიას და შოთა ბაბიოლაძის ეკიპაჟს სუბარუ იმპრეზით. ისეთ შთაბეჭდილება დამრჩა, რომ ახლა გზას სწავლობენ ესენი. კი, რა თქმა უნდა. გაიარეს. სატესტო რეჟიმში არიან. და ისევ მინდა იმ დაუბრუნდე დაბრკოლებას დაზე, ანუ არა მარტო უსაფრთხოებების დატვირთვა აქვს, ზოგადად შესასრულებლათაც. კი, შესასრულებლათაც საკმაოდ რთულია. კი, გასაძლებია ეს რეტარდერი და მეტ ელფერს ძენს. კი, რა თქმა უნდა, დიდი სიჩქარე დაახლოვდები რეტარდერს, გჭირდება მკვეთრი მუხრუჭი, ზუსტი გავლა ამ რეტარდერში. კი, ბატონო. ეს საკმაოდ რთულია ეს. რა შეეხება ამ დიდგორის ამ მონაკვეთს, მინდა ჩვენ მაყურებლებს ვამცნო, რომ ანუ ძალიან ლამაზ ადგილას ვიმყოფებით, საკმაოდ კარგი და ძალიან ამაშია და ძალიან ყველას გურჩევნა ეს მონაკვეთი. ისტორიული ადგილია და ძალიან ლამაზი ადგილია. ეხლა ჩვენ კატში ვადენებდით თვალყურს BMW Z4-ს, რომელსაც ასპარეზობს პილოტი ნომერი 4, ეს არის დავით ხუძიძე. დავით ხუძიძეს აქვს უკვე გამოცდილება საპილოტე ძინაში და ასპარეზობს. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ ახლა სხვა ავტომობილის ასპარეზობს. იბასთან განსხვავებით და საინტერესოა, მე ზუსტად არ ვიცი ამ პილოტ მანქანებს თუ აქვს სლიკის საბურავები თუ არ არის შეზღუდვა, ეს ინდივიდუალურია, არანაირი შეზღუდვა არ არის, ზოგს ეგრეთ როგორ მოახერხა, ზოგს ჩეულებრივი ყოველდღიური მოხმარების. კი ბატონო, რა შეიძლება საბურავებს აქ ისიც მინდა ახსნა, ანუ სლიკი არის საბურავი, რომელიც ეს თქვა სპეციალური შეჯიბრისთვის გამოიყენება და ყოველდღიური მოხმარებისთვის არ შეიძლება. ამიტომ მხოლოდ შეჯიბზე იყენებენ ეს პროტემი ამ საფრთხეს. ეხლა საინტერესო გადაცხადებს ჩვენ თვალყურს. წარმატება უსურვო, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი გაბედული ნაბიჯია ნინოსგან ეს და მინდა თქვენ მეორე აი რაღაც მოკარიკული რომ რომელიღაც მანქანა გაჩერდა რბოლის დროს. აი ვარკოთ ახლა მაგა წითელი ალამს მოკარიკული. წითელი ალამი ნიშნავს ანუ რბოლის შეჩერებას. კი, აი დაბრუნდა მონაწილეს არძა.
კი ბატონო, ნინოს დაბრუნდა სტარტზე. მოხდა შეფერხება, სავარაუდოდ ეზუგბაია ბაბილაძის ეკიპაჟი. მე მგონი დავით ნუცუბიძე გაჩერდა. კი ბატონო, აი მაგას რომელიღაც მონაკვეთზე და მაგრამ ძალიან მალე განახლდება რბოლა, ავტომობილი გადავა ეს თქვა სარბოლი ტრასიდან და შემდეგი მონაწილე წამოვა. რაც შეეხება ნინო ზოზიაშვილს, ეს არის დღეს პირველი რბოლელი, რომელიც პროფესიონალ რბოლელების ეს თქვა გარბენებს გახსნის. კიდე ძალიან საინტერესო და მისასალმებელია, რომ ასეთი ახალგაზრდა გოგონა კი, ძალიან თამამი და გაბედული ასეთ სახიფათო სპორტს შეეჭიდა და კი ბატონო, ძალიან იშვიათია ზოგადად ქალბატონების ჩართულობა ამ სპორტში და აქტიობა, მაგრამ ძალიან მისასალმებელია, მე პირადად ძალიან მომწონს და მივესალმები კიდეც. ნინო ზოზიაშვილი ასპარეზობს Citroen Saxo-თი, კიდევ ერთხელ მეორებ N1600 კლასში. და შეეხება კლასებს, ესეც მინდა ანუ აღნიშნო, კლასები დაყოფილია რამოდენიმე ნაწილად. აქ გამომდინარეა, ესე იგი, გამომდინარეა ავტომობილის ძრავის კუბატურიდან, მისი მომზადების სტილიდან და ასე შემდეგ. ყველას თანაბარი შანსი ჰქონდეს. ყველას თანაბარი შანსი ჰქონდეს, კი, ასე თუ ისე, ანუ გათანაბრებული იყოს მოგების შანსი, ასე ვთქვა და იყოს პილოტზე და გუნდზე და მომზადებაზე დამოკიდებული და არა რაღაც ტექნიკაზე. ძალიან საინტერესო იქნება ბოლოს უკვე რომ მიუახლოვდებით პირველი გარბენის ბოლოს და ზოგადად გარბენების ბოლოს, იმიტომ რომ ბოლოს უკვე წამოდნენ ძალიან ძლიერი და ჩქარი ავტომობილები, კი ბატონო, რაც ძალიან სანახაობრივია ხოლმე როგორც ეს ყოველთვის. იმიტომ რომ წარმოვენ მე მგონი 4-ვე წამყვანი ოთხივე წამყვანი ავტომობილები, კი ბატონო, ყველაზე გამოსვლელი სუბარუები და მიცუბიშიები. ბატონო, ყველაზე მეტი გამოსვლელი, როგორც მე უყურებ, ეს არის A3000 პლუს კლასში. და ასევე E2 SH კლასი. ეხლა, მაგრამ ეს SH კლასი დაყოფილია ორ კიდე ნაწილად. მონოწამყვანი ავტომობილები და ოთხივე ამძრავი. კი ბატონო, რა? აი, გაემართა ევაკუატორი მანქანის. ჩვენც ახლა თვალყურს ვადენოთ და თქვენ ნახავთ, ანუ რა შეფერხება მოხდა საბოლოო პროცესზე. სავარაუდოდ ტექნიკური პრობლემა აქვს. სავარაუდოდ მე მეტი ვიტყვი, ყველაფერი ხარშია და გააგრძელებს კიდეც. ასევე მინდოდა კიდევ მეკითხა დათა შენთვის, ზოგადად თუ არის შენთვის ცნობილი ჩვენთან საქართველოში, იგეგმება თუ არა რაიმე საერთაშორისო, ასე ვთქვათ, შეჯიბრის ჩატარება? ძალიან მტკივნეული თემაა ეს. მაგიტო ხები. ასევე სასიამოვნოა ამაზე საუბარი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მოხდება. ერთხელ იყო ასეთ პრეცედენტი და მსოფლიო ჩემპიონატის გახსნა ჩატარდა საქართველოში 2015 წელს. სადაც შენ დაიმარჯვე. კი და ეს იყო დაუვიწყარი ემოციები. ახლა ვიტყვი იმას, რომ ბურბოლაში მაქვს მონაწილეობა მიღებული, მაგრამ საკუთარ ქვეყანაში, საკუთარ გულშემატკივრების წინაშე ყოფილა ყველაზე რთული ასპარეზობა, იმიტომ რომ უფრო მეტი პასუხისმგებლობა, როდესაც ამდენი ხალხი გულშემატკივრობს და უფრო მეტი ფსიქოლოგიური წნეხი, ასე ვთქვათ. მაგრამ რავით, ჩვენ და ჩვენ ერთად მთელი ავტოსპორტი ყველანაირად ვცდილობთ იმას, რომ ამ ხრივ იყოს პოპულარული ჩვენი ქვეყანა და დავანახოთ მთელ მსოფლიოს, რომ გვაქვს შესანიშნავი ავტორები და შესანიშნავი თუნდაც აი ასეთი ადგილები, სადაც შეიძლება აი ასეთი აღმართის დაძლევისთვის გამოყენება და ჩავატაროთ საერთაშორისო ეტაპები. იმედს ვიქონიებ, რომ მომავალი წლიდან რომელიღაც სახეობაში მაინც გვექნება საერთაშორისო. კი, ნებისმიერ დისციპლინაში მოხარულები ვიქნებით, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყანა თუ ამას მიიღებს, ეს ყველანაირად წარადგება ქვეყანას, არა მარტო ქართულ ავტოსპორტს, ზოგადად ქვეყნის პოპულარიზაციაა, ზოგადად, იმიტომ რომ მთელი როდესაც საერთაშორისო ეტაპი ტარდება, მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეხვდება ეს, ასე ვთქვათ, ივენთი და ბევრი, რა თქმა უნდა, ქვეყნის პოპულარიზაციაა. რა თქმა უნდა და ყოველთვის თვალყურს ვადენენ ხოლმე შენს საერთაშორისო რბოლებს და შენ ვთქვათ წინ უძღვები ხოლმე, ეს ვთქვათ, ამ ქვეყნის, ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას, ისუსაც დიდ მადლობას მოგიხდი პირდაპირ. პირიქით მადლობა, კომპლიმენტისთვის. ასევე მინდა ვამცნო მაყურებლებს, ჩვენ ლაივს უზრუნველყოფს GFM Studio და შეჯიბრის ორგანიზატორი არის საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაცია. ვისი ეგიდითაც ტარდება ეს შეჯიბრი. ასევე თანაორგანიზატორებზეც მითხოთ, მოგახსენოთ, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს სპორტული კლუბი Mia Force, ასევე ცხედის მუნიციპალიტეტი და თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტი. შეჯიბრის დამზღვევი არის საზღვაო კომპანია Prime.
მადლობა ჩვენს ორგანიზატორებს და სპონსორებს ამ შეჯიბრისთვის. როგორც ყოველთვის საკმაოდ ის თქვა, სანახაობრივია ხოლმე აღმართის დაძლევა მაყურებლებისთვის, იმიტომ რომ შეჯიბრი ტარდება, ასე ვთქვათ, ყოველდღიური მოხმარების გზაზე. ეს კიდევ მეტად არის სირთულის მოსახვევებია. მეტად ართულებს შესრულებას რა. აი ხო ჩვენ ველოდებით თუ როდის მივა ევაკუატორი ავტომობილთან და როდის გაუკეთებს ევაკუაციას. და განახლდება ისევ შეჯიბრი. განახლდება ისევ, კი ბატონო. შემდეგი იქნება ნინო ზუზიაშვილი, რომელიც გახსნის პროფესიონალური გოლების ჩათვლას, ესე ვთქვათ. ამ მოდით ახლა ის აღნიშნოთ, რომ ამ შეჯიბს 1-2 ართულებს ის ფაქტი კიდევ, რომ აი ეს ლიკები, რომელიც არის სარბოლო საბურავი, ამას ჭირდება გარკვეულ ტემპერატურაზე, საბუზო ტემპერატურაზე, ტემპერატურაზე მიღწევა, რომ დაიწყოს კარგად მუშაობა, ან მოეჭიდოს ასფალტთან ხახუნი ძალა კონდეს კარგი, მოეჭიდოს და არიცურაოს, ასე ვთქვათ, მანქანამ. ამ აღმართის დაძლევაზე მრბოლელებს არ აქვთ საშუალება ამ სლიკების გათბობის. იწებენ რბოლას ცივი სლიკებით და თავიდან პირველი მონაკვეთი მაინც ისეთი თავდაჯერებული ვერ ხარ, იმიტომ რომ ვერ ენდობი ამ სლიკის საბურავს და ეს კიდევ გირთულებს ამ ადაპტირება უწევს კიდევ მერე, ადაპტირება უწევს თან რბოლის დროს. კი, მაქსიმალურად ცდილობენ სლიკების სახეობების არის სხვადასხვა, არის რბილი, საშუალო და მაგარი შემცველობის, რაც უფრო რბილია, უფრო მალე თბება და უფრო მალე ეჭიდება ასფალტს, მაგრამ მაინც მორგება უნდა მაინც ამ ყველაფერს, კი ბატონო. ესეც ურთულებს პილოტს საქმეს. ჩვენ ქართულ ავტოსპორტში მოიხსენება, ანუ ესე ვთქვათ, გუნდის მენეჯმენტში, ანუ პილოტიც პილოტია, მენეჯმენტში ტექნიკოსიც და სპონსორიც. სპონსორი, კი ბატონო. ანუ ერთკაციანი გუნდია ხოლმე ეს, როგორც წესი. ამიტომ ეს სხვადასხვა ამას კარგი მხარეც აქვს, ძალიან ეს განათლებული ხრი და განათლება ბევრი აქვს როლებს ამის გამო, კი ბატონო. როგიჭირი მარგებელიაო და შემდგომში თუ რაღაც იქნა, უფრო გამოადგება პილოტს ასეთი გამოცდილება. უფრო ადვილდება მე უკვე ავტომობილთან ურთიერთობა და ყველაფერი. აი ხო თუ აყოს ვადენებ თუ როგორი ლამაზ ადგილას ვიმყოფებით ჩვენ და ისტორიულ ადგილას. საკმაოდ დიდ სიმაღლეზე ვართ, 1700 მეტრია თუ არ ვცდები, ასე ვთქვათ, საკმაოდ მაღლა ვართ და ტემპერატურა საკმაოდ დაბალია, მიუხედავად იმისა, რომ კი, დიდი სხვაობა თბილისთან შედარებით საკმაოდ სიგრილია. კი ბატონო, ყველას ურჩევ ნამდვილად ეს ადგილი მოინახულონ. ეს ლოდინის რეჟიმი კიდევ ერთხელ უფრო ცუდად მოქმედებს, როგორც წესი, სხვა დანარჩენ რბოლელებზე, რომლებსაც ასე ვთქვათ, ერთი სული აქვს და მზათარიან. კი, მოზღვაული აქვს ადრენალინი და უკვე დაძაბულები არიან და ორიენტირებული არიან და კონცენტრირებული სტარტზე და რაღაც რაც უფრო მეტი ხანი გადის სტარტამდე, უფრო ნერვიულობა იკლებს და ნერვიულობა იმატებს. კი ბატონო, კი ბატონო, ეს არცეც არ აწყობს არცეც რბოლელს. კი, რა თქმა უნდა. ესე იგი, რაც შეეხება ავტომობილებს, ძალიან ჭარბობს წეხან დათამაც აღნიშნა Subaru Impreza, ეს 4 ამძრავიანი ავტომობილები. შეიძლება ითქვას, რომ ასეთი გზებისთვის არის შექმნილი ეს ავტომობილი და საკმაოდ კარგად ერგება ასეთი ტიპის გზებს. ეს თქვათ ავტოსპორტში არსებობს ფავორიტი მანქანები, რომლებიც ეს თქვათ თავის საქმეს კარგად აკეთებენ და ზუსტად აი ამის მომხევარ ჩვენ. ასევე ასპარეზობენ უკანა წამყვანი ავტომობილები BMW-ს მარკის და აქედან ყველაზე ძლიერი, ესე ვთქვათ, არის BMW Z3 გიორგი პირიევი იქნება, რომელიც არის კარგად, საკმაოდ კარგად მომზადებული ავტომობილი. საკმაოდ მაღალ დონეზე მომზადებული ავტომობილია, კი ბატონო, და ასე ვთქვათ, აუცილებლად მოგახსენებთ, როგორც კი ტრასაზე გამოვა. ასევე არის კიდევ BMW კომპაქტი, რომელიც არც თუ ისე ძლიერი ძრავით არის აღჭურული, თუმცა დამეთანხმება data იმაში, რომ ანუ დაბალ ცხენის ძალიან ავტომობილის შეჯიბრის სიახლე თავის ხიბლია, ანუ უფრო მეტად თამამ. ოთვის უფრო თამამად დადიხარ და ნაკლებ შეცდომას უშვებ, თუ რა თქმა უნდა, კარგი ზღოლი ხარ და უფრო ახო ბრძოლაა. რაც უფრო სტრაფია მანქანა და რაც უფრო ძნელად სამართავია, უფრო დიდი სხვაობებია, იმიტომ რომ პილოტებს უფრო მეტი შეცდომა მოსდის სტრაფ მანქანებს და ერთ შეცდომას კვლავ ყველაფერს და რაც უფრო ნელია ავტომობილი, უფრო კი, რა თქმა უნდა, რომ ძალიან ანუ საყურებელია, საყურებელია. საყურებლებს ძალიან საინტერესოა. დავით ნუსუბიძეს შეეკნა კიდევ ერთხელ გეუბნებით რა პრობლემა BMW Z4-ით ასპარეზობს ის. სხვათა შორის მიუხედავად იმისა, რომ გზა ყველა პილოტისთვის ეს ვთქვათ უცნობია, არ არის ეს ვთქვათ სარბოლის სპეციალური გზა,
ბოლოს უკვე მესამე მეოთხე გარბენებზე, სადაც უკვე დროს აფიქსირებს პილოტები, პირველ ხუთ მრბოლელს საკმაოდ ეს ვთქვათ ახლო დროს აფიქსირებენ ხოლმე. ძალიან ახლო, ანუ სადაც ერთ წამში შეიძლება პირველმა სამ ადამიანმა იაროს მაგალითად. კი, რა თქმა უნდა. ეს კიდევ მეტყველებს, ანუ დაძაბულობაზე, ამ შეჯიბრის და მნიშვნელობაზე ზოგადად. და ასევე მაყურებელს ვაცნობოთ, რომ ეს გზა ახლა კი არის უცხო გზა, მაგრამ პილოტებს შეუძლიათ ჩვეულებრივ დღეებში, როდესაც დამტკიცდება, ვთქვათ, რაც კონკრეტული მონაკვეთი, სადაც უნდა ჩატარდეს შეჯიბრები, ჩვეულებრივი ქალაქის მოხმარების მანქანით ამოვიდნენ და ჩვეულებრივი წესების დაცვით დაასვალიერონ, რომ ეს გზა დაიმახსოვრონ მოსახლეები და შემდეგ რომ ადვილად გააკეთონ ამ გზაზე ადაპტირება, რელიეფი და გაიაზრონ, იფიქრონ ამ გზაზე და შემდეგ რბოლის დროს უფრო ადვილად მოახდინონ ადაპტირება. ბატონო, თუმცა მაგაშის დამეთანხმები, რომ სარბოლე ავტომობილით და სარბოლე გონებით, ესე ვთქვათ, უკვე სხვანაირად სხვანაირი ხედვა გაქვს, სხვანაირად განსხვავდება ეს მოსახლეები და ბატონო, ყველაფერი ფრუჭის ადგილები, ყველაფერი სხვა არის. უბრალოდ აი ეს ჩვეულებრივი მოხმარების მანქანით იმახსოვრებ მოსახლეობის თანმიმდევრობას. და ესეთი ფორმატის შეჯიბრი მინდა აღვნიშნო, ანუ უფრო მკვეთრად გამოაშკარავებს, ესე ვთქვათ, რბოლელის უნარჩვევებს. კი, რა თქმა უნდა, ხო, ვარჯიში არ არის დაზეპირებული გზა, ნასწავლი გზა, ანუ აქ უფრო მეტად ჩანს რბოლელის უნარჩვევები. უცხო გზაზე ყოველთვის ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანია ხოლმე ეს. მოგეხსენებათ, ჩვენ ახალგაზრდობაში ხშირად ტარდებოდა ხოლმე წყვილთა რბოლები, სადაც არავის არ ქონდა ვარჯიში და ბრმად გავდიოდით ხოლმე შეჯიბრებზე. კი ბატონო, ძალიან მენატრება ასეთი ტიპის შეჯიბრები. მე სხვადასხვა აქვს მინდა გვიყვარს. კი ბატონო, აქ მინდა აღვნიშნო, დათა არის საქართველოს ჩემპიონი სხვადასხვა დისციპლინაში, რამოდენიმე გზის. მე მქონდა ძალიან დიდი პატივი არაერთხელ მასთან ასპარეზობის და ეს ვთქვათ, ძალიან დაძაბული, კი, ძალიან დაძაბული ბრძოლები ქონდა ყოველთვის მე და თენგოს. კი ბატონო. ძალიან ღირსეულ კონკურენციას უწევდით ერთმანეთს და რა ვიცი, ყოველთვის. ძალიან კარგი პერიოდი იყო და ყოველთვის მოხარულები იქნები, თუ ეს კიდევ იქნება, რა თქმა უნდა. ასევე მინდა ვთქვა, შენ შეხებ, მინდა მოგვიყვე, ასე ვთქვათ, ერთი-ორი სიტყვით, აი ამ ქართული სამოყვარულო ავტოსპორტიდან, რა თქმა უნდა, სამოყვარულო ავტოსპორტიდან იწყებს ყველა მრბოლელი, ჩვენ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში, როგორ აი რა ფუნდამენტალური ნაბიჯები დაგჭირდა იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, საერთაშორისო ასპარეზი შენთვის გახსნილი ყოფილიყო. კი, როგორც ჩვენ ახსენეთ, ჩვენ პერიოდში, როდესაც ჩვენ დავიწყეთ საკმაოდ დამეთანხმებით, საკმაოდ გვიან დავიწყეთ ავტოსპორტი, ხლა უცხოეთში მაგალითად 6-7 წლიდან იწყებენ კარტინგიდან და უკვე კარტინგიდანვე პროფესიონალურ მრბოლელებად ყალიბდებიან და მიყვებიან ასეთ საფეხურებად. ჩვენ ასე ვთქვათ, დავიწყეთ სამოყვარულო შეჯიბრებიდან, წყვილთა მრბოლებიდან, რაც თამამად შემიძლია თქვა, რომ რამაც მასწავლა ტარება და გამომუშავა უნარჩვევები. იმიტომ რომ წყვილთა რბოლა არის ყოველთვის გიწევს უცხო გზაზე, ვარჯიშის გარეშე, სხვადასხვა დაბრკოლებების გავლა. ბოდიშენათან, როგორც ჩვენ ხედავთ, საკმაოდ სამწუხარო ფაქტია, დავით ნუცუბიძეს ავტომობილი BMW 4, როგორც ხედავთ, ანუ საურაუდ მართვა დაკარგა, რომ მიღაცა დაკარგა და მანქანა დაზიანებულია საკმაოდ. ეჭვქვეშ არის ნამდვილად, ეს მანქანა გააგრძელებს თუ არა ასპარეზობას. სამწუხაროა, იმედია დავითი კარგად არის. თუმცა ეს უნდა ვთქვათ, რომ ეს ამ სპორტში გარდაუვალია, ამისთვის ნებისმიერი ფანდევი სიტუაცია და მომენტი ამ სპორტისთვის. ძალიან სახიფათო სპორტია ეს და ეს ძალიან სამწუხაროა ხოლმე, თუმცა გარდაუვალია, ეს ყოველთვის ხდება. იმედი ვიქონიოთ, რომ კი, მაგრამ мотиваცია არ უნდა დაკარგოს პილოტმა ასეთი ამბის შემდეგ. ეს ყოველთვის უნდა ქონდეს გააზრებული, რომ შეიძლება ასეთი ტიპის შეჯიბრზე ასეთ რაღაც დაგემართოს და უკვე ადაპტირებული უნდა იყოს, რომ მალე გააგრძელებს გაგრძელებს აღგენისთვის და უცებ ჩააყენო მანქანა ფორმაში. ძალიან სამწუხაროა, ძალიან კარგი მანქანა, ასე ვთქვათ, დაზიანდა, თუმცა ეს მოგვარებადია. იმედია დავითი კარგად არის და შემდეგ რბოლაზე უკვე ისე შემოგვიერთდებას და გააგრძელებს ჩვეულებრივად ასპარეზობას. როგორც ხედავთ, მივიდა და უკვე მალე განახლდება ალბათ. კი ბატონო. შეჯიბრი. აი, როგორც ხედავთ, ნინო ზოზიაშვილი თავსდება სტარტზე. მანამდე შეგვიძლია ჩვენ გავაგზავნოთ, ხო და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს წყვილთა რბოლა.
ჩვენ ახლა არ გვაქვს იმის ფუნება რომ ასე პროფესიონალურად გავყვეთ ჯერჯერობით, კი რაღაცა კარტინგის ავტონომი გვაქვს და ჩვენს მაგალითად ჩემი შვილიც და რამდენიმე ავტოსპორტმენის შვილი შევიძინეთ კარტინგები ბავშვებისთვის ასე ვთქვა და ვიწყებთ პირველ ნაბიჯებს რომ გავზოთ პროფესიონალურ სპორტმენებად. მაგრამ ამასაც რა თქმა უნდა თუ რაღაც ხარდაჭერა არ ქონდა ან კერძო სპონსორებიდან ან სახელმწიფოდან ძალიან კი ჩვენ მარტო მშობლები ამას ვერ გავწოდებით და აი ეს მეორე ვარიანტი არის იმ პილოტებისთვის რომლებიც უკვე არიან ზრდასრულები და აქვთ ნიჭი ამ სპორტში ხშირად ჩადარდეს მოყვარულთა შეჯიბრებები სპორტარბოლის რომ პირველი ნაბიჯები ან მოყვარულთა შეჯიბრებებიდან იფილტრებიან მერე აქ ავლენენ თავის პოტენციალს მრბოლელები რომლებსაც შეუძლიათ შემდეგ პროფესიონალ შეჯიბრებებში დაეხსნებათ კი და ზუსტად ასე მომიზია მე სამ სპორტარბოლებიდან მოვდი პროფესიონალ შეჯიბრებებში და პროფესიონალური საქართველოს ფარგლებს გარეთ გავედი მე ამ საქართველოს ჩემპიონატების შემდეგ და ზუსტად აი ასე უნდა მოხდეს სხვა ყველა ნიჭიერ მრბოლელს და ამ დიდი აუდიტორიისთვის საჭიროა ეს ნაბიჯი და დაიწყოს მრბოლელმა ხომ ასე მრბოლელმა ზოგს აქვს ის ამბიცია რომ აი უკვე რაღაც ასაკში ვარ დიდი ვარ და მე რო წავაგო რაღაც უხერხულია და არასდროს არ არის წაგება უხერხული პირიქით მე რო პირველად მოხდი აუდიტორიზე და წავაგე მაგან მომცა мотиваცია რომ უფრო მომზადებულიყავი და გავძლიერებულიყავი რომ შემდეგ დაემარცხებინა ეს პილოტი და ეს წაგება უნდა იყოს мотиваცია იმისთვის რომ შემდეგ და შემდეგ უფრო დაიხვეწოს და ხო მოგესწრებით კი ბატონო ემზადება ნინო უკვე როგორც წეხან აღნიშნეთ ძალიან მისასალმებელია ნინოს აქტივობა ეს ტრანსპორტში უკვე პროფესიონალ ბოლერებს ეს თქვათ ეჯიბრება ნინო და მე მინდა მთელი გულით წარმატება უსურვო 19 წლის ნინო ზუზიაშვილს და დაშვიდობიანი ფინიში და ეს ნინო არის მანდილოსნებისთვის მაგალითი კი ბატონო ვისაც იძლევა მე უსურვო და შეიძლება მიბაცონ და აუცილებლად როგორც ჩვენ უყურებ საკმაოდ ეს თქვა დიდი სიჩქარე დაიწყო ნინო რა ცოტა ეს თქვა უჩოულოა ხოლმე ქალბატონი მძღოლისგან მაგრამ გამოცდილებაც აქვს ასე ვთქვათ. კი, გამოცდილებაც აქვს. მამამისიც მრბოლელია, კი ბატონო. და ერთ პერიოდი მამამის შტურმანად ეძებდა ნინო მანქანაში. ასე პირველი შეხება არ არის საკურთხეველთან და რბოლასთან. თქვა ცოტა გამოცდილება აქვს. საკმაოდ ძალიან თავამი და ნიჭიერი გოგოა და კი ბატონო. დარწმუნებული ვარ რომ კარგად გაარწმოს ყველაფერს თავს. კი, მეც დარწმუნებული ვარ. ნახოთ როგორ დააფინიშებს, წარმატებულ ფინიშს უსურვებთ მას. ესე როგორც ეხლა მოგახსენეთ, 1 წუთიანი ინტერვალის შემდეგ, ანუ ყოველი მომდევნო ავტომობილი მიდის 1 წუთიანი ინტერვალში, ბატონო, 1 წუთიანი ინტერვალის მერე. აი დაიძრა შემდეგი ავტომობილი. დაიძრა, ეს არის დიმიტრი კიკაჩეიშვილი, Honda Civic-ით. კლასი N1600. ამ კლასში Honda-ს ავტომობილები და კი, საკმაოდ ბიუჯეტური კლასია, არჯდება ძალიან ძვირი ამ ავტომობილის მომზადება და შენახვა. წლის განმავლობაში და ალბათ უფრო იმიტომ ალბათ მაგიტომ არის პოპულარული ასე რომ მიდა აი ძალიან კარგი კადრის მოსწრენი გაგვდეთ ნინო დაკარგო მართლა კი ბატონო ეს მეტყველებს იმაზე რომ ეს თქო ძალიან ცდილობს ძალიან უნდა მე ცოტა ზედმეტი მოვიდა მაგრამ საბედნიეროდ დავბრუნდა კასა გააზრდა გასყარება ძალიან მისასალმებელია. კი, თამამი გოგოა ძალიან მხედა ვარ შეეშინა და განაგრძელა ისევ, კი ბატონო. ფულ რეჟიმში სპარეზობა. როგორც ყოველთვის, ესე ვთქვათ, ქალბატონის ბოლოს მე ელფერს აძლევს, ესე ვთქვათ. კი, და ყოჩახ ნინოს რომ კი ბატონო, ნამდვილად. ასე გამბედავად სპარეზობს. რა შეიძლება N1600 კლას აგერ კიდევ ერთ წარმოადგენს ურამ. ურამ დაგვაშვილი ისე ძალიან საინტერესოა მე ყოველთვის მეკითხობ. კი, რა თქმა უნდა, ყველა ბრენდს და ყველა ავტომობილს თავის გულ შემატკივარი ყავს და ამ ფრივას კარგია. და საინტერესო ხდება. წინა წელს გასულ წელს თუ არ ვცდები შენ ამ 1600 კლასის გამარჯვებულიც გახდი. კი, მე ვასპარეზობდი Honda Civic-ით. წერან ვახსენეთ რომ Honda Civic-ის თან გარდა იმისა რომ ბიუჯეტურია ძალიან გამძლე ავტომობილია და შედეგიანი ავტომობილია, კი. აი ნინო ჩაგვიანა. იუ
მიუხედავად ასე ვთქვათ იმ ინციდენტისა, სიჩქარე საკმაოდ დიდი აქვს ახლა და თამამად უძღვება გზას. შარშალ მოგეცერებს საერთოდ სეზონი გამოუტოვე და ანუ მის სრულია რომ 2000 წაიღოს სახლში. კი ბატონო. გამარჯვეს ორივე კლასში. ახლა დაიძრა ისევ ციკლო სახლში. საკმაოდ ისე ვთქვათ უხეშად და ჩიკარი ჯარვის ჩიკარდაც კი შეუტია ეს თათაშმოა მოცემულ მოსახვევს. კი დაძამსავ საბურავის ჭრიალით გაიარა ასე ვთქვათ მოსახვევი. როგორც ხედავთ, ნინო ამთავრებს უკვე ტრასას ამთავრებს და უკვე ხმაგვესვის ჩვენ მანგასაროვის მანქანის უახლოვდება. დაწევა თუ მოხდება ნეტავ? ხო, იშვიათად მარა ხდება ხოლმე აღმართაზლებაზე, კი, რამე ხოტე ან ტექნიკური პრობლემა ან რაღაც მანქანის მართვის დაკარგვა. აი, უბრალოდ ეს იყო. ეხლა კი ასპარეზობს მირიან ბანანაშვილი. ბანანაშვილი საკმაოდ ნიჭიერი და კარგი ახალგაზრდა. ახალბედა თუმცა სამოყრულ ავტოსპორტიდან და ზუსტად იმ წვეთარბოლებიდან მოვიდა აქამდე და იქ საკმაოდ წარმატებული იყო. ასე დაწყებული ვარ აქაც წარმატებული. მეორე რბოლა უკვე მის პროფესიონალურ კარიერაში, ასე ვთქვათ. ნახოთ როგორ გამოიჩენს თავს მირიანი. ეხლა სტარტზე ჩვენ ვადევნებთ ვალერი გიორგაძეს, რომელიც ასე ვთქვათ თავის კლასში ძალიან ხშირად ახერხებს და მოგებას აღწევს. მედია დღესაც მოახერხებს. ვალერი ასპარეზობს 1600 კლასში. ორთავზოა თორე ვალერის და იურის. კი. ერთნაირი ავტომობილები ყავს და ორივე გამოცდილია და ეს თქვა კარგად უძლებია. ორივე საკმაოდ კარგად ყავს მომზადებული ავტომობილი. ბატონო. თქვარზე მირიანიც მათ კლასში ასპარეზობს. თავისი ადგილის დამკვიდრება მირიანსაც უნდა ამ კლასში, იგივე კლასში ასპარეზობს და ნახოთ როგორ კონკურენციას გაუწევს, ესე ვთქვათ, მას გამოსაინტერესებს. ეხა ჩვენ თვალყურს ვადევნებით, ესე ვთქვათ, თათულაშვილის მიცუბიში მირას, რომელსაც სტარტის ფინიშის ხაზი გადაკვეთა, ანუ მანდარის ფინიშის ხაზი. დაახლოებით საშუალო დრო რა ვიღოთ, 4 წუთს ანდომებენ მრბოლელები, კი, ნუ გააჩნი ავტომობილის სიმძლავრეს, საშუალოდ რა ვიღოთ, 4 წუთს ჭირდება მთლიანი სამომავლო. 4 წუთი არის სტრესის ქვეშ, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ძალიან დიდი სტრესის ქვეშ. ეს კი არის, კი ბატონო, BMW კომპაქტ კლასის ავტომობილი, ბურგაკ ილჰანი, რომელიც არის წარმოშობით თურქი მრბოლელი და როგორც ჩვენ ცნობილი, ანუ არაერთი გოლის მიუღია ჩვენთან საქართველოს მონაწილეობა და აგრძელებს სისტემატიურად. მისასალმებელი ასე უცხოელი სტუმრები ჩვენსაც და უფრო მეტ ელფერს მატებს. ვალერი გიორგაძეს ვადერებთ თვალყურს და ანუ საკმაოდ აგრესიულად პირველი გარბენისთვის საკმაოდ დიდი სიჩქარე ჰქონდა. ახლა გაიარა მირიან ბანაშვილმა და საკმაოდ კარგად მიყვება დრონი მის ავტომობილს. იგივე ტრაექტორიით და იგივე სისრაფით გაყვა დრონი, აი ახლაც მიყვება. კიდევ ერთხელ ვახსენებ ამ გადაღებას დრონსაც და ყველაფერს უზრუნველყოფს GFM Studio, მადლობა მათ ამისთვის. ეს კი მერაბ სალუკაძეს თავის Citroen Saxo-ი, საკმაოდ ლამაზი ავტომობილი ყავს. კი. და კარგად მომზადებული. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს Citroen-ს საკმაოდ ეს თქვა კარგი მონაცემებით გამოირჩევა ასეთი ტიპის შეჯიბრებისთვის. კი ბატონო, ეს კი ნიკა კობოსნიძე, რომელიც არის ყველაზე ახალგაზრდა მრბოლელი ამ 29 მრბოლელს შორის, არის 16 წლის ნიკა და ძალიან მისასალმებელია, რომ დაბალი ასაკიდან
აგარ ასაკიდან უკვე პროფესიონალ ავტოსპორტშია ჩართული. კი და თავიდანვე მიიღეთ ისეთ გამოცდილებას, რომ შემდეგ უკვე ეხან ვახსენეთ ჩვენ ცოტა გვიან დავიწყეთ, ანუ ის ერთი დაბიჯი წინ არის რა. ერთი დაბიჯი წინ არის და უკვე ჩვენ რა ასაკში დავიწყეთ, იმას ასაკში უკვე საკმაოდ გამოცდილი იქნება. საკმაოდ გამოცდილი და პიკზე უნდა იყოს ამის გარეთ. ძალიან სანახაობრივი ხდის, მე მგონი ის რომ 4-5 ჭირდება და ცოტა ისე თქო გრძელია სარგოლე მონაკვეთი, იმიტომ რომ რამოდენიმე ავტომობილი 3-4 ავტომობილი ერთად იმყოფება. ერთდროულად იმყოფებიან სპეც მონაკვეთზე. მეტად სანახაობრივი ხდის ეს კიდევ. კი, ნამდვილად. შემდეგი არის აგერ სტარტზე უყურებ ჩვენ თეთრ Honda Integra Typers, ეს არის ავთანდილ აბრამიშვილი. მე მგონი პირველად გამოდის. კი, დებიუტანტია ესე თქვა პროფესიონალ ავტოსპორტში, სამოქალაქო. კი ბატონო, ძალიან ბევრჯერ მიუღია მონაწილეობა, თუმცა პირველი შეჯიბრია პროფესიონალ ავტოსპორტში და მინდა მთელი გული წარმატება უსურვო. კი, რა თქმა უნდა, წარმატებები ავთანდილს და ძალიან მისასალმებელია, რომ ამდენი ახალბედა ახალბედა, კი ბატონო, ემატება და ემატება და ვითარდება ჩვენი სპორტი საკმაოდ კარგი ტემპებით. კი ბატონო, ეს კი ბურა ილხანის ავტომობილი იყო, ეს ისევ ვალერი გიორგაძე, რომელიც უახლოვდება უკვე ფინიშის. ფინიშის რას, კი ბატონო. ასე მინდა აღნიშნო, ახლა იჰანის ავტომობილს შევამშვენებ, ცოტა დაკარგა კონტროლი, მაგრამ ეს არის პირველი გარბენი და ასე ცოტა არ არის სუფთა, ტრიანია და ცოტა თვითონაც სინჯავს, ასე ვთქვათ, სად არის ხვარი, სად არის სატესტო რეჟიმია ჯერჯერობით. სლათ მკაცრი ნუ იქნების პირველ ორ ავლაზე შეფასებებში. კიდევ ერთხელ შევახსენე, მაყურებლებო, პირველი ორი გარბენი არის სატესტო, ხოლო მესამე მეოთხე არის გადამწყვეტი და მესამე მეოთხე გარბენი, რომელიც იქნება საუკეთესო დრო, ის ჩაეთვლება მრბოლეს. უკვე სანახაობრივადაც უფრო კარგი იქნება და დროებსაც ძალიან დაძევენ მრბოლელები. რა თქმა უნდა, სიჩქარეს გაიზრდება. ეს კი გიორგი ჭედლიშვილი, რენტიო სპორტი. N2000 კლასი. N2000 კლასი, კი ბატონო. ანუ აქვე ასპარეზობს BMW კომპაქტის ავტომობილები. განსხვავებული ავტომობილი მოგვანდა საკმაოდ აკადასტარებს. აი, ავტომობილი საკმაოდ აგრესიულად უტევს მოსახვევებს. კი ბატონო, კი ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ პირბლად არის, საკმაოდ კარგად ასრულებს ყველაფერს. შემდეგი ესე თქვათ, ჭედლიშვილის ეკიპაჟის შემდეგ, რენო კლიო სპორტის შემდეგ, იქნება ვანო ძლეური. ძლეური. კი, ვანო ძლეური, მაგრამაც, კი ბატონო, ვანო ძლეური, BMW კომპაქტი, თუმცა ეს BMW კომპაქტი ცოტა განსხვავებულია. ტურბო დაბერვით არის, როგორც. ტურბო დაბერვით არის და უფრო ძლიერია, აგერაი ჩვენ ზუსტად კატში მას ხედავთ, საკმაოდ ძლიერია ეს ავტომობილი და ამიტომ უფრო ძლიერ, ასე ვთქვათ, კლასში ძღებულობს მონაწილეობას. წინ აღმართის დაძლევაზეც გამოდიოდა ვანო, მაგრამ ცუსტად მართოს გამოეთიშა კი ტექნიკური პრობლემის გამო. იმედი გვაქვს ახლა ბოლომდე მიიყვება ავტომობილი და ბატონო, ესეც ხშირია ავტოსპორტში ტექნიკური გამომართობა. როგორც ხედავთ, აქ ჩვენ თვალყურსვადენთ ავთანდილ აბრამიშვილის ავტომობილს, მე მგონი რაღაც პატარა პრობლემა შეექნა. მე მგონი კი შეანელა სვლა და ავარიული მაშინებისაც ამცნობს ეს თქვას ყველას, რომ ნელა მოძრაობს სარგოლე მონაკვეთზე. სტარტზე ხედავთ, წეხან ჩვენ აღვნიშნეთ გიორგი პირიევის ავტომობილი BMW-ს. ჩვენ ორივეს მოგწონს ეს ავტომობილი. ძალიან მოგწონს, კი ბატონო, არის ძალიან მაღალ დონეზე მომზადებული, ძალიან დიდი პოტენციალის მქონე ავტომობილია. გიორგი საკმაოდ კარგად ასპარეზობს, კი ბატონო, როგორც სამოყრულო ავტოსპორტში, ისე პროფესიონალურში. და იმედი გვაქვს ასახელებს BMW-ს. კი ბატონო, აი დაიძრა გიორგი. ძალიან ლამაზი ავტომობილია, ძალიან ისე ვთქვათ, მომზადებული, ძალიან ჩქარი ავტომობილია და ნახოთ შედეგიც შესაბამის უნდა იყოს. ეს კი ჭედლიშვილს ვადენებთ თვალყურს Renault Clio Sportit. ასე იგი, რა არის მაინც რბოლელის ფსიქოლოგია? მიუხედავად იმისა, რომ სატესტო რეჟიმში დადიან, მაინც ცდილობენ, რომ რაც შეიძლება გაზარდონ. კი ბატონო. ეს ზღვარზე გაიარონ მოსახვევები. როგორც ხედავთ, პირიევის ავტომობილი არის უკანა ამძრავი, ანუ მონოწამყვანი და საკმაოდ ძლიერია, დაახლოებით 350 ცხენის ძალა აქვს. სუბუქია ძალიან, ანუ ამის ასეთი მანქანის მართვა, როგორც წესი, დამეთახმები, ყოველთვის უფრო რთულია. რთულია, კი. და აგერ ხედავთ კიდეც პატარა კორექტირება დაჭირდება და მეტი სიფრთხილე ასეთი ავტომობილის მართვა. ანუ ძლიერი ავტომობილი არ ნიშნავს მოგებისთვის საწინდარი არ არის, მეტი მართვა ჭირდება უფრო. ძლიერ ავტომობილს ძალიან ძლიერი მძღოლის პილოტაჟი ჭირდება, რა თქმა უნდა. აი ჩაგვისავა ვანო თავისი. ბატონო, ასევე სტარტზე დაიწა არჩილ ბიძინაშვილი, რომელიც ყველაზე ხანდაზმული მრბოლელია, ესე ვთქვათ. აჩიკო ძალიან გამოცდილი მრბოლელია, ძალიან ბევრი
შეჯიბრი აქვს მოგებული როგორც საქართველოში ისე საქართველოს მიღმაც. კი ბატონო. და ასევე აჩიკო Honda-სთან ასოცირდება. კი ბატონო, სხვა ავტომობილი მეგონი არც ყოლი აჩიკოს და Honda და აჩიკო ყოველთვის ძალიან ისე ვთქვათ სახიფათოა, სახიფათო მეტოქია ყოველთვის. საკმაოდ აგრესიულია, გამოირჩევა აჩიკო ისე ვთქვათ აგრესიული სტილით და სტარტზე დგას. აი სტარტზე დგას ძალიან საინტერესო. ალექსანდრე ლომაძე Ford Fiesta R5-ით. კი ბატონო, მე მგონი ყველაზე საინტერესო ავტომობილი მას ყავს. ვიზუალურადაც დღესდღეობით ყველაზე ლამაზი ავტომობილია. ძალიან თანამედროვე ავტომობილია ეს ავტომობილი Ford Fiesta R5. ეს არის ჰიბრიდული ტიპის ავტომობილი, ტექნიკური მონაცემების მხრივ, იმიტომ რომ Ford Fiesta-ს ზარაზე არის Subaru-ს აგრეგატებით. კი, გადაცემათა კოლოფი, შასი, ძრავი, ყველაფერი აქვს Subaru-სი. და ვიზუალი აქვს Ford Fiesta-სი, ისიც არასტანდარტული Ford Fiesta-ს. აი, პირიოს ვამო ვადანოდი, თავს საკმაოდ ძლიერია მისი მანქანა, არ უჭირს აღმართის დაძლევა, ასე ვთქვათ. საკმაოდ დაბალანსებულია მოსახვევებშიც არ არის ისეთი ცეტი. კი ბატონო, ეს არის პანომძელური, ეს კი სანდო შეუძლია ყველა ძალიან გვაინტერესებს, როგორი სწავლობა იქნება Subaru-ებთან და EV-ებთან. სტარტზე როგორც ხედავთ, იდგა სანდრო თავარტკილაძე, რომელიც ასპარეზობს Subaru-ს. კი, ძალიან პერსპექტიული. აზიის ჩემპიონატში და პირველ Formula Renault-ს კი ბატონო და საკმაოდ წარმატებულად ასპარეზობს. მან რამდენი თუ სწორად მახსოვს 2 თუ 3 რბოლა ჰქონდა და ყველა რბოლაზე პოდიუმზე იყო. პოდიუმზე იყო, კი ბატონო. ეს ძალიან მაგარი რაღაც არის და ქულებში ლიდერობს, ხო? პირველ ადგილზეა. ეს არის ძალიან ნიჭიერი სპორტსმენია და ეს არის დამახასიათებელი კიდევ და კიდევ იმისა, რომ საქართველოსი ყავს ძალიან ნიჭიერი სპორტსმენები უბრალოდ მათ უნდათ ფართობა. და ძალიან კარგია რომ სანდრო ასე ასახელებს ჩვენს ქვეყანას და ასე წარმატებით ასპარეზობს და იმედი მაქვს და გარკვეულია რომ ასე წარმატებით გააგრძელებს ისევ ასპარეზობას წლის ბოლომდე. ასევე საკოც ციხელაშვილს ვადენოდით ჩვენ თვახოს Evolution 10-ით. კი, უცხოთ მოვხვდა თვალში. რომელიც სანდრო ლომაძემ ესე ვთქვათ ათხოვა, მისი მანქანა იყო ეს, სანდროს რომ ასპარეზობა გაიგრძელებინა. სანდროზე ვლაპარაკობთ ჩვენ ახლა და შაკოც ესე ვთქვათ ერთ-ერთი ახალბედა და პერსპექტიული მრგოლელია. თითქმის ერთად დაიწყეს ესე ვთქვათ სანდრომას და შაკო. შაკომ ცოტა უფრო ადრე დაიწყო. შაკომ კი ცოტა უფრო ადრე დაიწყო, უბრალოდ შაკო ვერ გავიდა საქართველოს ფარგლებს გარეთ, ისევ და ისევ რა თქმა უნდა, ამას ცოტა საუბრობდით, კი ბატონო. ის გამო და საკმაოდ წარმატებული მრბოლელია შაკოს და ძალიან მომწონს მე შაკოს ეს ვთქვათ ტარების სტილი. ეხლა ჩვენ აჩიკო ბიზნესში ვსვამოთ და დაამთავრა აჩიკომ და საკმაოდ აგრესიულად გაიარა მანამდე. ძალიან. ჩვენ უკვე სანდრო თავარტკილაძეს. ასევე სტარტი აიღო ირაკლი მეძმარიშვილმა, რომლის ავტომობილს მე პრეტა ძალიან მომწონს და ძალიან ის ვთქვათ იშვიათი ავტომობილია. ეს არის EV6 კი ბატონო. ეს კეთ ევოების Mitsubishi Lancer Revolution-ებიც წამოვიდა ესე ვთქვათ რა. Subaru-ს წინა აღდეგ ესე ვთქვათ. ხო, უბრალოდ ხალხი მაინც ჩვენთან Subaru-ს ეტანება, უფრო მიღებული პრაქტიკა, იმიტომ რომ ნაწილების ფრივ კი ბატონო, ექსპლუატაციის მარტივია ესე ვთქვათ. კი, მარტივია უფრო Subaru ვიდრე ევო, იშვიათია ჩვენთან ევო. კი ბატონო. ამიტომ ეტანებიან Subaru-ს. ეს სანდრო ლომაძის ავტომობილი იყო Ford Fiesta R5. და ესეც ძალიან საინტერესო ავტომობილია, ძალიან მომწონს ეს Mitsubishi Evolution Evo 9M-ი. ზურა ოძელაშვილი, კი ბატონო. ძალიან კონკურენტუნარიანი და კარგი ავტომობილია. ეს ხოთაშორის ძალიან კარგად ასპარეზობს ზურა. ზურა არა ერთი კარგი შედეგი დაუფიქსირებია უკვე ამ დისციპლინაში. ეს კი სანდრო გასულ წელს და ამ შეჯიბრამდე სანდრო ლომაძე სწორედ ამ ავტომობილით ასპარეზობს, ის კუთვნილი ავტომობილია და დღეს უბრალოდ შაკოს დაუთმო ეს ავტომობილი. თვითონ კი ახალი თავი პროექტით, ესე ვთქვათ Ford Fiesta R5-ით ასრულებს დღევანდელ შეჯიბრს. თორცები ლადოკუხიანიძე. ლადოკუხიანიძე დგას სტარტთან, კი, თეთრი სუბზით. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ესე ვთქვათ ლადოკუხიანიძის ეკიპაჟის შემდეგ არის ძმები ჩხეიძეების ეკიპაჟი, ასე ვთქვათ. ეს არის ნოდარ ჩხეიძე და ერეკლე ჩხეიძე. კი ბატონო, ძალიან ნიჭიერი ძმები არიან. ასე ვთქვათ, როგორც ხელამურები, ვერ გაიგებ, ორივე ძალიან ძლიერია. კი ბატონო, და ძალიან ასე ვთქვათ, დიდი კონკურენცია აქვს ერთმანეთში.
ხან ნოდო იგებს, ხან ირაკლი იგებს, ასე რომ ძალიან ძლიერები არიან. მე მქონდა პატები ადრე ირაკლისთან ერთად ასპარეზობა პროფესიონალურ სპორტში და ძალიან კარგად მახსოვს ეს თქოს მისი ნიჭი და უნარჩვევები. მინდა წარმატება უსურვა ეს კოჩ შეიძლება, როგორც ყოველთვის საკმაოდ სანახაობრივი ტარების სტილი აქვს თან ორივეს, უხეში და სანახაობრივი, რაც მაყურებელს ძალიან მოწონს. საკმაოდ ხმაურიანი ავტომობილი ყავს ბიოლოგიაში. ესეც უნდა იყოს სპორტული ავტომობილი. აი, სწორედ როდაშეიზე დაიძრა ნუჯი სუბარუ იმპრეზა და ირაკლი შეიძლება ასპარეზობს ანუ სუბარუ იმპრეზა. ავტომობილები ასე თუ ისე იდენტური ყავთ, ნახოთ, ვინ მოახერხებს და უკეთეს დროში ვინ დაფარავს. სარბოლო მონაკეს, აგერ ტოჩხეიძე. როგორც მოგახსენეთ, ანუ პირველი სატესტო გარბენი უკვე დასასრულს უახლოვდება და ეს ჩქარი ავტომობილები, ეს უკვე ძლიერი ავტომობილები წამოვიდნენ უკვე. ნოდარ ჩხეიძის შემდეგ იქნება მისი ძმა ირაკლი ჩხეიძე, კი, და შემდეგ იქნება ბოლო მონაწილე. ეს არის ასე ვთქვათ გუნდი, ეს არის გოგა არჯევანიძე და კეთილგოჭოიძე არის მისი მეუღლე. ეს არის შეუცვლელი გუნდი უკვე ამდენი წლის განმავლობაში, ასე ვთქვათ საოჯახო ავტოსპორტს მიყვებიან და ყოველთვის ძალიან წარმატებულები არიან. წარმატებულად შეა დომინირებს ხოლმე ესეთი შეჯიბრების და ძალიან ბევრი შეჯიბრა შეშანაც გახდა ჩემპიონი თავის ბევრჯერ აქვს მოგებული ძალიან აღმართს დაძლევა ეს დისციპლინა ძალიან უყვარს მას და მის ტარების სტილსაც ძალიან კარგად ერგება ეს დისციპლინა კი ეს დისციპლინა კი ბატონო გამოირჩევა ეს თქვა ცოტა განსხვავებული ტარების სტილით ყოველთვის უფრო სასიამოვნო საყურებელია ხოლმე გოგას შესრულებით ასპარეზობა რა ყოველთვის აგრესიულად და ისე ეფექტურად და ეს როგორც ჩვენ ხედავთ ახლა 103000 პლუსი კლასი მთავრდება ამით. ეს როგორც წესი ერთ-ერთი ჩქარი კლასია, ყველაზე საუკეთესო დროები როგორც წესი ამ კლასში ფიქსირდება. სტარტზე დგას ირაკლი ჩხეიძე. საკმაოდ კარგი დიზაინი აქვს მის ავტომობილს. კი ბატონო, საკმაოდ დიდი სიჩქარით. მე ეს ვთქვათ, ყოველთვის თვალყურს ვადევნებ ხოლმე და წეხავ ლაპარაკობდი, რომ ეს ვთქვათ, რამოდენი მე ვთქვათ, ბოლეს შორის საბოლოო ჯამში ერთ წამში აქვს ხოლმე განსხვავება დროში. ეს ძალიან რთული შესაძლებელია, კიდევ ერთხელ აღნიშნავ. ეს არის ანუ ეკოჩხეიძე, გოგა არჯევანიძე, უხიანიძე, ძალიან დაძაბული ბოლეს ბრძოლა აქვს ერთხელ. ხარ ეს თქვა ზღვარს მიღმაცდება ხოლმე ეს თქვა და არაერთი სამწუხაროდ ავარიის მომსწრეც გამხდარ ვართ ჩვენ ეს ნიშნავს იმას რომ ისინი არიან მაღალი დონის პროფესიონალები და ისე უშესწორმოდ ფარავენ მონაკვეთს რომ ასეთი უმნიშვნელო სხვაობები აქვს ხოლმე სხვაობებია კი ბატონო აგი როგორც წეხან მოგახსენეთ გოგა არჯევანიძის კეთილგოჭოიძის ეკიპაჟი დაიძრა უკვე ძალიან მე პირადად ძალიან მაინტერესებს რა დრო ექნებათ თუნდაც სატესტო გარბენებზე რომ ეს საინტერესოა ერთ-ერთი სამიზნეა აქედან წარმოგვიდგენა გვექნება ვინ როგორ დადის აგერ უყურებთ გოგა არჯევანიძეს ამის სტილია გოგას ნამდვილად თავის ლამაზ დიზაინიანი ავტომობილით. ესე ყველა პილოტს აქვს თავისთვის დამახასიათებელი, ასე ვთქვათ, უნარი, გამეთახმები. კი, კი, რა თქმა უნდა. აი მაგალითად გოგას აგერ ეხლა თუ დავაკურდებით, ასე ვთქვათ, მუხრუჭის უკან, ანუ უფრო დიდხანს უნთებს. ეს აღნიშნავს იმას, რომ უფრო დიდხანს ამოხრუჭებს, უბრალოდ. ეს ნიშნავს იმას, რომ გასტორმუსი და ბატონო გასტორმუსის ტექნიკას იყენებს. ეს საკმაოდ პოპულარული ტექნიკაა, ასე ვთქვათ, ესეთ ტიპის შეჯიბრებში. კი, ასეთ სახეობებში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მოსახვევში გაზნა ფეხს არიღებს, მაგრამ მანქანა ამავდროულად მანქანას ამელებს. ამოხრუჭებს კიდეც. ამოხრუჭებს ან მოხრუჭით ამელებს. ამას აქვს ძალიან ბევრი კარგი დადებითი მხარეს და რა თქმა უნდა ვარყოფითი შეიძლება სამოხრუჭე სისტემა უფრო მალე გადახურდეს და ძალა არგება სამოხრუჭე სისტემას და ამიტომ უნდა გქონდეს ძალიან ძლავრი სამოხრუჭე სისტემა, რომ ამ ყველაფერს გაუძლოს. კი ბატონო, ახლა ჩვენ ხედავთ, ესე ვთქვათ, მწვანე ალამს, რაც ნიშნავს იმას, რომ პირველი სატესტო გარბენი დასრულდა და ყველა მრბოლებმა აიღო სტარტი. მოდი ჩვენ ჩავამთავროთ. პირველი გარბენი
გოგამ უნდა გადაკვეთოს უკვე გოლის ფინიშის ხაზი და უკვე მალე გადაკვეთავს ჩვენ ჩაგვიარა საკმაოდ დიდი სისტრაფით მიემართება ის ფინიშის ხაზისკენ მეორე გარბენზე მე უკვე მაყურებლებს მოვახსენებ დაფიქსირებულ დროებს მართალია ეს დრო იქნება სავარჯიშო დრო თუმცა აქედან შეგვიძლია უკვე ასეთვისე მივხვდეთ კი დაახლოებით მივხვდეთ როგორი ბრძოლები გოდოდება და ვინ იქნება ფავორიტი ასე ვთქვათ სატესტო გარბენები ძალიან საინტერესოს ხდის ხოლმე, იმიტომ რომ როგორც ეხლა აღვნიშნე, როლის ფსიქოლოგია ესეთია, რაც გინდა სატესტო იყოს, მაინც ცდილობს რაღაც ქარე იყოს, კი ბატონო. ყველაზე იყოს. შეიძლება მას დაასრულა, ასე თქვა, პირველი გარბენი. დამთავრდა. ეხლა გოგაც გადაკვეთავს უკვე რამოდენიმე წამში, ასე თქვა, აგერ მას ვადენოთ თვალყურს. გაიარა წეხან ანუ რა ზოგადად ვუბრობდით რეტარდერი ხელოვნური ბარიერი ძალიან ახლოს არის ფინიშის ხასთან რამოდენიმე წამში ისიც დაასრულებს პირველი გარბენს შემდეგ უკვე გვექნება ასე ვთქვათ რამოდენიმე წუთიანი შესვენება რის დროსაც როლები დაუბრუნდებიან სტარტის ხას და იქნება მეორე გარბენი დაიწყება მეორე გარბენი მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგიხადო დათა, ასე ვთქვათ, ძალიან სასიამოვნო იყო. ასევე ჩემთვისაც და მინდა ასე ვთქვათ, აი როგორ ხედავთ სატესტო გარბენს ლაპარაკობთ, მაგრამ გოგა უკვე ისე ძალიან ცდილობს, რომ კი, 1 სანტიმეტრს აღტოვებს მოსახოვში. ეს მეტყოლებს იმაზე, თუ როგორი დაძაბული ბძოლა გველოდება, ასე ვთქვათ, წინ და როგორი კარგი სანახაობრივი შეჯიბრი იქნება აგერული. მე მინდა წარმატება უსურვო ყველა მრბოლელს, მშვიდობიანი ფინიში და კარგი დროები. ასე დიდი შეასრულონ მეორე გარბენი.
ფოკუსი ყველაფერი კარგია. გოგო ასე ვიზაც და უყურე შეხედავ. ვიდო 10 ბალოვეს კიდე ხო ისე ვაკეთე პანორამას. ხელი არ ვაკეთე შეხედავ. ხოდა მაღლავზე და. არ ვარ და არა. არ ვარ და. ხელი ვაფშე მოძრაობს სახელმწიფო დეპატივს. დაგიბრუნდით, ძირფასო ავტომოყვარულებო და მაყურებლებო. მოგეხსენებათ, როგორც პირველ გარბენზე მოგახსენეთ, ეხლა ჩვენ გველოდება წინ მეორე სატესტო გარბენი. აბსოლუტურად იგივე გზის მონაკვეთს შეასრულებენ ჩვენი მრგოლელები. ოღონდ განსხვავება აუცილებლად იქნება, განსხვავება იქნება დროში, იმიტომ რომ როგორც წესი მეორე გარბენი ყოველთვის უფრო ჩქარი გამოდის ხოლმე ვიდრე წინამორბედზე ვერ წადგა, რის შედეგადაც გადავიდა მეორე გარბენზე და ასრულებს უკვე ამ გზის მონაკვეთს. რა შეეხება დათო, მე მინდა შეკითხვა დაგისვა, ასე ვთქვათ, თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით, ავტოფედერაციის საქმიანობასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ეს შეჯიბრი და ნებისმიერ შეჯიბრი ავტოფედერაციის ეგიდით სრულდება, ასე რომ ერთი ორი სიტყვით რომ მოგახსენოთ პროცედურაა ეს. ნებისმიერი შეჯიბრი ტარდება ფედერაციის ეგიდით, რა თქმა უნდა, ფედერაცია პირველ რიგში უზრუნველყოფს ამ შეჯიბრის მაქსიმალურ უსაფრთხოებას. ეს ეხება როგორც მანქანების ტექნიკურ მხარეს, ასე ვთქვათ, დაცვის კარკას, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მის კონტროლს. ეს ეხება მაყურებლების მობილიზებას, რათა გზის საფარზე არ მოხვდნენ, ასე ვთქვათ, რომ როგორც ხდება უსაფრთხოება, რა თქმა უნდა, პრიორიტეტია. პრიორიტეტია, რა თქმა უნდა. კი ბატონო. Ну, სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ფედერაცია მუშაობს ძირითადად იმაზე, რომ განვითარდეს ავტოსპორტი ჩვენთან საქართველოში, თუმცა
მე აქვე ვიტყვი რომ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სახეობა მაინც ჩვენთან აღმართის დაძლევა, სადაც მასიურად ну, ასე ვთქვათ, ყველა სპორტსმენი მაქსიმალურად ინახავს თავს იმისთვის, მანქანას უფრო სწორად იმისთვის, რომ შეჯიბრზე მიიღოს ასპარეზობა და იმასაც ვიტყვი რომ უფრო ქართული ხასიათი აქვს, იმიტომ რომ აღმართი და დაღმართი ჩვენ რა გვაკლია საქართველოს. ვიწყოს რელიეფი, ვიწყოს რელიეფი და შესაბამისად ამიტომაც სარგებლობს პოპულარობა. ე ბატონო, ეხლა ჩვენ თვალყურს ვადანოთ, ეს თქვათ, ტესტ პილოტების გარბენებს, არ გეხვითარია თითქმის დაასრულა თავის გარბენი, აგერ ჩვენ კატრში მისი Honda Civic-ი ჩანს, ხოლო სტარტი აიღო ისე მეორე ტესტ პილოტმა, პილოტმა ნომერ 2-მა, ეს არის ირაკლი ჯანჯღავა. კი ბატონო. და ეხლა სტარტზე დგას ვატო წაწალაშვილი Honda Civic Type-ით. როგორც ახლა მოგახსენეთ, გზის ესე ვთქვათ, სიდისგან გამომდინარე, შეიძლება ესე დაემთხოს, რომ 3-4 მრბოლელიც კი ერთად იყოს მოცემულ გზაზე. გამომდინარე იქიდან, რომ 1 წუთია დაშორება, ინტერვალი, კი ბატონო, თუმცა თლიანი სარბოლო მონაკვეთის დაფარვა სჭირდება 4 წუთი. დაახლოებით, საშუალოდ 4 წუთი რომ ავიღოთ. რაც კიდევ მაინტერესებდა, დათო, ესე ვთქვათ, რა ნაბიჯები იგეგმება, ასე ვთქვათ, ავტოფედერაციის მხრიდან, რომ განვითარდეს ზოგადად ქართული ავტოსპორტი, ნებისმიერი დისციპლინა, ასევე სამოყვარულო პროფესიონალური დამწყებებისთვის და ასე შემდეგ. თქვენ შემთხვევაშიც იგივე ვთქვი, რომ თქვენ დაიწყეთ ასევე სამოყვარულო შეჯიბრებში, რომელმაც ერთი ლიდერი მოგზავნა, სამწყებელი რომ თავი გამოგეჩინათ, ასე ვთქვათ, და ყოველთვის ესე არის, აიმიტომ რომ ნებისმიერი კლუბი, რომელსაც ჩვენ ლიცენზიებს ვაძლევთ, რომელიც მზად არის იმისთვის, რომ ჩვენი, რა თქმა უნდა, იმას ხაზს გაუსვამ ისე უსაფრთხოებას, უსაფრთხოების ნორმების დაცვით, ჩაატაროს ნებისმიერი ტიპის შეჯიბრი, რომელიც იქნება საქართველოს ჩატარებული, ასე ვთქვათ, და სამოყვარულო შეჯიბრის ტიპის, იქ რაც უფრო მეტი ხალხი მიიღებს მონაწილეობას, მით უფრო მეტი ხალხი მოვა ავტოსპორტში პროფესიონალურში და დაინტერესება გაიზრდება. კი, რა თქმა უნდა. მეც დავიწყე ჩემ დროს იყო რაღაც ფიგურკის ტიპის წვილთა გარდებოდა, რიყეზე იყო ეს, რა ვიცი, ქალაქში ნებისმიერად. შემდეგ ამ ყველაფერს უკვე მე თვითონაც მე და ჩემმა მეგობრებმა უკვე ავტორბოლელებმა, ესე ვთქვა, დაახლოებით 2003 წელში გავაკეთეთ ავტოკლუბი, რომელმაც ასევე სამოყვარულო შეჯიბრები ატარა და საკუთარ თავზე გამოცდილებით, ესე ვთქვა, ნაბიჯ-ნაბიჯ წევდით ავტოსპორტისკენ და იგივე ნაბიჯ-ნაბიჯ მინდა რომ ახალგაზრდობა მოვიდეს იმ სპორტში, რომელიცაც ქართული ხასიათი აქვს, რომელიც ჯანმრთელია და რა ვიცი. კი ბატონო. ანუ ესე იგი სამოყვარულო ავტოსპორტი უნდა განვითარდეს აუცილებლად, იმიტომ რომ მოხდეს შემდეგი საფეხო, რასაც პროფესიონალ ავტოსპორტი ქვია უკვე. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, დიდი მოლოდინი გვაქვს, ესე ვთქვა, და დიდი იმედი თქვენი. ეხლა კი შეჯიბრზე რომ გადავიდეთ, როგორც წეხან მოგახსენეთ, სტარტზე ვატო წაწალაშვილი იდგა და დასტარტა მან უკვე. საკმაოდ ეს თქვათ, მიუხედავად იმისა, წეხანაც აღნიშნე, რომ ტესტ პილოტების ეს თქვათ ამპლუაში არიან ეს პილოტები, სამოყვარული პილოტები, საკმაოდ კარგად ართმევენ თავს და მათი დანიშნულება პირველ რიგში არის გზის გატესტვა. ანუ ისინი იმ რეჟიმში, როგორც ეს თქვათ, სარბოლო რეჟიმში არ დადიან, ეს რაღაცა უნდა იყოს, აუცილებლად უნდა იყოს, აი ამ ნოლით დადიან. ეს შეიძლება იყოს სამი მანქანა, 1, 5 და უშოთ, არა ამას მნიშვნელობა, ჩვენ ყოველთვის ხელს უწყობთ ამას და მაგის საშუალებას ვაძლევთ. ასევე აგერ ვადენეთ თვალყურს ირაკლი ჯანჯღავას, ასევე ვატო წაწალაშვილის თეთრი Honda Civic-ით. ორივე საკმაოდ ეს ვთქვათ, გამოცდილი და ტიტულოვანი მრბოლელები არიან სამოყვარულო კლასებში, კი ბატონო. ასე რომ მათ ასე ვთქვათ აქვთ საშუალება და უფლებაც იმის, რომ ასე ვთქვათ თავისთავად გამოცადონ და ეს მე მგონი პირველი ნაბიჯებია, ესე ვთქვათ, პროფესიონალ ავტოსპორტისკენ. გარდა ყველაფრისა დისციპლინას სწავლობენ, სანამ იმ ნაბიჯს გადადგან, რასაც პროფესიონალ ავტოსპორტში მოსწავლია, რომელიც აუცილებელია და ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ნებისმიერი ყველა სახის ხელშეწყობისთვის მზად ვართ, ესე ვთქვათ, ამას დროულად კაცრები ვართ იმ მოთხოვნებში, რასაც უსაფრთხოებით. რა თქმა უნდა. ეს კი ზურა გეზუბაიას და შოთა ვაბიოლაძეს ეკიპაჟი ასუბარუ იმპრეზით 76 ნომერით ასპარეზობენ ისინი, მიუხედავად იმისა, რომ ტესტ პილოტებს ეს თქვა, ეს ნომრები არ აქვს, საბორტო ნომრები. კი, 0, 1, 0, 2, 0, ხო, ეხლა ამ შემთხვევაში ეხლა აღნიშნე რატომაც და მათ აქვს ეს თქვა ამის უფლება.
საკმაოდ ვთქვათ კარგი დატვირთვის დადებით დატვირთვის მატარებელია მათი ეკიპაჟი, იმიტომ რომ ეს მანქანა ეს ვთქვათ წახსულში ალექსანდრე ზუგუეს ეკუთვნოდა მის მამას და საკმაოდ ეს ვთქვათ კარგი შედეგებით ასპარეზობდა ხოლმე და ძალიან მოხარული ვარ მე პირადად რომ ხედავ ის ვთქვათ ამ მანქანის დაგრძელებას. კი ბატონო, ძალიან მოხარული ვარ უყოლა რა თქმა უნდა. ეხლა ჩვენ სტარტს აიღებს უკვე პროფესიონალი ავტომობილი ნინო ზუზიაშვილი, რომელიც ახლა ნაუშნე, არის ქალბატონი 19 წლის. პირველი გარბენი მიუხედავად იმისა, რომ პატარა ეს ვთქვათ ინციდენტი ჰქონდა რგოლის დასაწყისში, ეს ალბათ ცივი საბურავიდან გამომდინარე იყო. კი ბატონო, ანუ მიუხედავად მაგისა, მაინც მოახერხა და დააფინიშა და მეორე ეტაპს ელოდება მთელი სულისკვეთებით. ეს საკმაოდ ეს ვთქვათ დასაფასებელი თვისება მითუმეტეს ქალბატონ რგოლებში და ძალიან არ მომია რომ ეს ვთქვათ ამან შედეგი არ გამოიღოს რა. მთელი დიდი მოლოდინით ვადევნეთ ნინოს თვალყურს. ეხლა კი პილოტი ნომერი 2 ვატო წაწალაშვილი ასრულებს თავის გარბენს. ძალიან მალე უკვე ფინიშის ხასთან მივა. საკმაოდ ჩქარი ჩანს ვატო, საკმაოდ. ძალიან მოწადინებული და მონდომებულები არიან ეს ტესტ პილოტები შეთაშორის. იმიტომ რომ ალბათ ერთგვარი ტესტია მათთვის ეს პროფესორებთან შერკინება. პირველი ნაბიჯები ესე ვთქვა. კი ბატონო, სტარტის ხაზი როგორც ხედავთ გავსებულია, ესე ვთქვა, ცხელი ბოლიდებით. ეს კი ვატო წაწოლაშვილია ისე, რომელიც სულ რამოდენიმე წამში, რამოდენიმე მეტრში გადაკვეთავს ფინიშის ხაზს. საკმაოდ კარგად უმკლავდება ვატო. ეს კი ეზუგბაია ბაბუელოძის ეკიპაჟია. ნაგერ ზუზიაშვილს კიდე ამცნობენ რომ მოემზადოს უკვე სტარტისთვის. ნაგერ ჩვენში ჩაიარა ეზუგბაიას ავტომობილმა. წინა გარბენთან შედარებით ეხლა უკვე შედარებით მაღალი სიჩქარე ჰქონდა, წეხან აღნიშნე კიდეც რომ რაც გარბენი გაიზდება, მით დრო დაბლა დაიწევს ეს გარდაუვალი. ჯერ ეს ერთი რო გზას ეჩვევიან, ესე ვთქვა, ეს უკვე მეორე ავლა, თუმცა მე მაინც გეტყვით რომ მესამე და მეოთხე ავლისთვის გადამწყვეტი იქნება. გადამწყვეტი რომელიც არის ყოველთვის ყველა მანქანასაც ინახავს, თავს ინახავს, რომ მაქსიმალურად გამოიყენოს ეს მანქანა და თავის შესაძლებლობებს. ანუ ორიენტირი პირობითად არის მესამე მეოთხე გარბენზე. პირველი მეორე არის უფრო გზასთან შეგუების მომენტი, გზის შესწავლის კიდევ ერთხელ ესე ვთქვა და რა ვიცი, აი ნახოთ. მე მაინც ყველა მრბოლელს რა თქმა უნდა პირველ რიგში დაფინიშებას უსურვებ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე გასასრული შედეგი ყველასთვის და მე ნუ რა ვიცი. წეხან დავით ნუცუბიძე, რომელიც ტესტ პილოტი იყო შავი BMW-ზე 4-ით, ესე ვთქვა ავარია მოუვიდა, ეს რამე გარდაუვალია, კი, გამოეთიშა. იმედი ვიქონიოთ, რომ სხვები მშვიდობიანად დააფინიშებენ, თუმცა ის უნდა აღნიშნოთ, რომ იქ სადაც ავტოსპორტი არსებობს, იქ ეს გარდაუვალია და ყველა პროფესიონალური ბოლელი დარწმუნებული ვარ, ამისთვის წინასწარ მზად არის და შეგუებულები არიან, რომ ესეთი რამები არის გარდაუვალი. კი ბატონო. თუმცა წყურული იმდენად დიდია მოგების და ამ საქმის კეთების, რომ ეს შეფერხებად, ასე ვთქვათ, შეფერხებად არ ითვლება, ეს რა თქმა უნდა, პირიქით არის მომენტი, რომ უფრო გაძლიერებს, არ დანებდი ამ ყველაფერს. ინსპირაციის წყაროც შეიძლება კი გახდეს, ხო? მაგ აი მაგის მე კიდევ გავიმეორებ რა იმ უსაფრთხოებას, რისთვისაც ჩვენ ვიცით რა, რომ იმიტომაც რომ ვიცით, რომ ავტოსპორტში არასდროს არ არის არავინ დაზღვეულ რაღაც ინციდენტებისგან, იმიტომ გვინდა რომ ეს კარკასი და მანქანის უსაფრთხოების ზომები მაქსიმალურად იყოს დაცული და შემცირებული. ეს არ არის საქართველოში მოგონილი, ესე ვთქვა, ეს არის იმ დიდ ინსტიტუტებიდან გადმოღებული თუნდაც კონსტრუქცია, თუნდაც სავე ნერვისერ უსაფრთხოების ზომა, რომელსაც წლების მანძილზე დამუშავებდა და გავლენა ეს უყურებდა. ბატონო, და აპრობირებულია ყველაფერთან. ჩვენ კი უყურებთ ეხან ნინო ზუზიაშვილის გარბენს, შესაძლოა ის მონაკვეთი გაიარა ზუსტად ეხლა ნინო, რომელსაც ეხანის პატარა ინციდენტი ჰქონდა და საკმაოდ ეხლა უკვე კარგად გაართვა თავი და სიჩქარეც გაზარდა, ასე რომ წარმატებები კიდევ ერთხელ. ეს კი გურამ სათულაშვილია, კლას N1500-ის წარმომადგენელი Mitsubishi Mirage-ით. ცოტა განსხვავებული ავტომობილით იბრძვის, ასე ვთქვათ, პიროვნებისთვის და არაერთხელ პედესტალსაც მიაღწია გურამმა და ცუდი გარბენები არ აქვს ხოლმე. შემდეგი არის იური მანგასაროვი, იგივე კლასის წარმომადგენელი, თუმცა წეხან აღნიშნე რომ იური როგორც A1600 კლასში, ისე N1500-ში გამოდის, ანუ ორ ჩათვლას ერთდროულად დადის და მისი დაფიქსირებული დრო ავტომატურად ორივე კლასში აწყდება. ანუ
N A1600-ი არის, 1600-ი რომელიც არის A კატეგორიის, შეგიძლია იქ რაღაცების შეცვლა და გაკეთება, ესე ვთქვათ. მოდიფიცირება. N1600-ი არის, უნდა იყოს აბსოლუტურად სტანდარტული ავტომობილი და ну юра, ასე ვთქვათ, განაცხადს აკეთებს, რომ მას შეუძლია სტანდარტული ავტომობილით A კლასშიც მიიღოს. თავი განაცხადია საკმაოდ. თავი განაცხადია, კი. იურა საკმაოდ კარგად დადის, მე აღვნიშნავდი. და რა ვიმედი მაქვს, რომ ცოტა უფრო ძლავ მანქანაზე ვიხილავთ ბოლო სეზონზე, ან თუ მოასწრებს ამ სეზონზეც და რა. კი, რა თქმა უნდა, ეს პილოტის განვითარებისთვისაც აუცილებელია, ხო? კი, იმიტომ რომ ამ ეტაპზე არ გათავს ეს მანქანა აფისებული და ჩემი ხედვით აღარ ყოფილს. ამოწურა. კი, ამოწურა. კი ბატონო. კი ბატონო, თათულაშვილი ასრულებდა ეს თქვათ ერთ-ერთ აღმართაძლების ერთ-ერთ მონაკვეთს. ეს კი კიკაჩეიშვილია კადრში Honda Civic-ით, იგივე კლასის წარმომადგენელი. საკმაოდ დაძაბული ბრძოლა ამ კლასში. კი, თქვათ, არის კიდევ ვალერი გიორგაძე, თქვათ, ვალერი გიორგაძე, რომელიც საკმაოდ კარგად ასპარეზობს და ჩვენ ვიხილავთ კიდე მის მეორე გარბენს. მაგრამ მე მაინც ვიტყვი იმას, რომ მესამე და მეოთხე ავლა სულ სხვა ეფექტი იქნება, სულ სხვა დროები იქნება და ასე შემდეგ. ეს კი მერაბ სალუქვაძე, იგივე კლასის წარმომადგენელი, კიდევ განსხვავებული ავტომობილი, საკმაოდ ლამაზი ავტომობილია, Citroen Saxo VTS-ი. იგივე ავტომობილია კადრში და იგივე ავტომობილით ასპარეზობს კოლესკი იური მანგასაროვია თავის Honda Civic-ით. შეჯიბრის კლასის ერთ-ერთი ფავორიტი. კლასის ერთ-ერთი ფავორიტი იური და ესეც გურამ თათულაშვილი მიცუბიში Mirage-ით. უკვე თქვენ როგორც აღნიშნეთ, რომ სიჩქარე უკვე იზრდება ნელი რა. დიახ, დიახ, დიახ. თქვენ როგორც აღნიშნეთ, მეც მივესალმებ იმას, რომ Honda-ს გარდა ვიღაცამ გადაწყვიტა, რომ სხვა ავტომობილი ასპარეზობს, რაც უფრო მრავალფეროვნება იქნება. მით კარგი სანახაობა, რა თქმა უნდა. ეს კი სტარტი დგას Miriam Bananashvili. ეს ავტომობილი წეხან ვახსენეთ, ანუ წინა წლის ამ კლასის გამარჯვებულია. დათაკაჯაიას ხელში, კი ბატონო. ეხლა კი Miriam-ი შეეცდება იგივე გამოიმეოროს. Miriam-ი, ესე ვთქვათ, ახალბედაა. თუმცა სამოყვარულო ავტოსპორტში ბევრი დიდი მიღწევები ჰქონდა და დიდი იმედი გვაქვს Miriam-ის, რომ პროფესიონალ ავტოსპორტში არ დააყოვნებს შედეგებს. გასტარტა მან. ავტომობილი საკმაოდ კარგად მოუძებული ავტომობილი ყავს Miriam-ს. ავტომობილები დასწუსე ახლოს არიან ერთმანეთთან, არის რაღაც პატარა სხვაობა, თუმცა ეს სხვაობა მიზერია, აქ უფრო ეს სხვაობა მიზერია, უფრო პილოტაჟზე არის დამოკიდებული ყველაფერი. მაგ შედეგის მისაღწევად შეიქმნა თავიდანვე ეს მონოკლასი, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ყველა სხვა და იდენტური მანქანა, ნებისმიერი ჩარევა აკრძალული იყო, აბსოლუტურად სტანდარტებში უნდა მდგარიყო მანქანა და უკვე დამოკიდებული ყოფილიყო მხოლოდ და მხოლოდ პილოტაჟზე, ესე რომ ეს კი კაჩეიშვილმა დაასრულა ეხლა გარბენი. აი სწორედ ვალერი გიორგაძეს ხედავთ ჩვენ კადრში, რომელსაც ეხლა აღნიშნეთ. ერთ-ერთი ფავორიტია, ესე ვთქვათ, ამ კლასის და ქულების მიხედვით კლასში პირველ ადგილზე იმყოფება ჯერჯერობით ვალერი და ვცი, იმეც ვიტყოდეთ, რომ ესე ვთქვათ, მოახერხებს და წლის ბოლომდე ესე დაასრულოს. შეინარჩუნებს. თუმცა აგერ Miriam Bananashvili და იური მანგასაროვი დარწმუნებული სხვა აზრი აქვს. აი მანგასაროვს და ვალერის ძალიან ახლა ერთ-ერთი დადია თითქოს. კი ბატონო, ყოველთვის ძალიან დაძაბული როლა. დაძაბული როლა და შესაძლოა ჩვენთვისაც მაყურებ როგორც მაყურებლისთვის უფრო საინტერესო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Miriam Bananashvili-ზე მინდოდა მეთქვა, წინა რბოლაზე, რომელიც სინახში ტარდებოდა, ეს მისი სადებიუტო რბოლა იყო და პირველივე გარბეზე პატარა ინციდენტი მოუვიდა, პატარა ვცირი ავარია, თუმცა შეძლო მან და განაგრძო შემდეგ რბოლა და წეხა ლაპარაკობით, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ინსპირაციაც კი იყოს და პირიქით აძლიერებს რბოლერს. ფაქტის ახეზია Miriam-ს დანებების არაფერი ეტყობა და ტელესურის კვეთებით ცდილობს, ასე ვთქვათ, წარმატებას მიაღწევს. კი ბატონო, აუცილებლად ეს კი კადრში ჩვენი ბურაკ ილჰანი, თურქი მრბოლელი, რომელიც უკვე კლას N2000-ში ასპარეზობს. ეს უკვე დიდი კუბატურის ქონე ავტომობილების კლასია, BMW-ში ასპარეზობს, BMW კომპაქტით. ჩემთვის ყოველთვის ერთ-ერთი ფავორიტი ავტომობილი, მე შეჯიბზე BMW-ში გამოდიოდი, თუმცა მაშინ იმ დროისთვის არ იყო ისეთი დალაგებული სულ ყველაფერი, ეს კლასები ის ის. კი ბატონო, კი, მაგას ისდებოდით ესე რომ. კი ბატონო.
თუმცა სივიქთან მაშინ ვიტი კი რო ახალი თემა იყო ჩვენთან ძალიან მიჭირდა საკმაოდ თუმცა ეს ორი მოდელი ჩვენთან საკმაოდ დიდი პოპულარობის არ გაუნ ალბათ წეხან მე დათამაც პატარად შევეხეთ ამ თემას ალბათ თავის ეს ექსპლუატაციის პირობებიდან გამომდინარე და თან ანუ შედეგიანებიც არიან შედეგიანებიც არიან კი ისტორიაც აქვთ ესე ბატონო ავტოსპორტ საკმაოდ წამყვან ადგილებზე დგანან ყოველთვის ნებისმიერ დისციპლინაში ეს კი ნიკა კობოსნიძია იგივე კლასის წარმომადგენელი BMW კომპაქტი წეხან აღნიშნე ყველაზე ახალ ბედამრგოლელია 16 წლის სუბაგაციო ძალიან ასე ვთქვათ патара, თუმცა არაფერი ეთყობა მას, ესე ვთქვა, ამით, პოლსარუდებს ესე ვთქვა, თავისი გამოსული გოლებს და ეს ის მივესალმები ესეთ ახალგაზრდებს, აი ტელეგურის გასულის და რა ვიცი, თუ ვინმე სამე შეუძლია მაქსიმალურად ხარში უდგავართ ესე ვთქვა. კი ბატონო, ანალოგიური იყო სანდრო თავარტკილაძე, ძალიან პატარა იყო ავტოსპორტში როცა მოვიდა. 13 წლის იყო სანდრო ავტოსპორტში მოვიდა, შეჯიბრიც კი ძალიან კარგად მახსოვს. კი ბატონო. და დღეს უკვე ვიცით რომ გამოდის აზიის ფორმულა ჩემპიონატზე ფორმულა და პირველ ადგილზეა საერთო ჩათვლაში ესე არის საერთო ჩათვლაში კი საკმაოდ კარგად ასპარეზობს. კი ბატონო, ეს კი ავთო აბრამიშვილია, ჩვენი რგოლის დებიუტანტი, პირველად ასპარეზობს პროფესიონალ ავტოსპორტში. მანქანა საკმაოდ კარგი ყავს და შესაძლებელია. ეს კი ბურაკი ხანი იყო, ეხლა დავინახეთ კარგში სხვადასხვაის რო პატარა ესე ვთქვათ კორექტირება დაჭირდა მოსახოვის გამოსასვლელში, მაგრამ ეს უკანა წაყვანა ავტომობილს უფრო ხშირად ახასიათებს ესე ვთქვათ ესეთი ქცევა, ვიდრე წინა წაყვანს ან 4-ვე ამძრავიას. ეს ბუნებრივია, თუმცა ნებისმიერი ესე ვთქვათ კორექტირება მithumedes როცა ეს მოულოდნელია დამეთანხმებით და თო არ არის სასურველი ბოლერისთვის, იმიტომ დროში აისახება ხოლმე. დრო იკარგება ნებისმიერ შემთხვევაში. კი ბატონო. რაც უფრო ზუსტად გაივლი მოსახოვის, მით უფრო უკეთესი გაქვს შედეგი. რა თქმა უნდა. ეს ეფექტური გავლა ყოველთვის უფრო ლამაზია, მაგრამ სამწუხაროდ ეს კი ნიკაკოპოსკიძე უახლოვდება ფინიშის ხას უკვე და აგერ უკვე ხედავთ შემდეგი კლასის წარმომადგენლებს. ეს არის კლასი SHE2 მონოწამყვანი ოღონდ. მონოწამყვანი დაიყო, როგორც მე ვიცი, იქნა გამომდინარე, რომ 4-ვე წამყვანს დიდი, ასე ვთქვათ, უპირატესობა ქონდა ესე ტიპი შეჯიბრებისა და ამიტომ დაიყო, რომ ასე ვთქვათ, თანაბარ თანასწორნი რო ყოფილიყო, თანაბარ უფლებიანი ესე ვთქვათ, კი, დიახ. ვანომძლეური დგას აგერ, ვანომძლეური დგას სტარტზე. კარგი ექსპერიმენტი გააკეთა ვანო. გააზრია და 1.8 ძრავი გულოდაბებით და საკოჩკარი გამოვიდა. საკოჩკარი გამოვიდა. უბრალოდ აი რაღაცეები კიდე დასახვეწია კეთობა თქვენ მაგას. რაღაცეებია მიცმითი, ესე ვთქვათ ტექნიკური ხარე უფრო მეტად ზიანდება კიდეც. თუ არ გამოწურე მანქანა ბოლომდე, ისე ვერ გავიგებ ზუსტი ადგილი ადარჩა, როცა ესეთი ექსპერიმენტი კეთდება და კარგია რომ ანუც ესე ნელ-ნელა ნაბიჯნებს ვიყვება. კი ბატონო, ამიტომ ყოველთვის ვამბობ, ამიტომ რგოლდეს ძალიან პირველ რიგში ჭირდება მოთმინების უნარი, ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ხოლმე, როგორც ესე ვთქვა, საჭესთან ისე მის გარეთაც ძალიან დიდი მოთმინების უნარი უნდა ქონდეს ავტომობილერს. ვინც მოითმენს, ის მოიგებსოთ, ყველა თარა ეს დაწყვეტი. კი ბატონო, შემდეგი ესე ვთქვათ, ვანო მოგეხსენებათ უკვე სარბოლე მონაკვეთია. შემდეგი ვანო მძელურის შემდეგ აგერ უკვე გიორგი პირიევია. წეხან ჩვენ აღვნიშნეთ, რომ საკმაოდ განსხვავებული ფორმის მონაცემის ყველაზე განსხვავებული ავტომობილი ყავს. ძალიან ძლიერი ავტომობილია. ისე საკმაოდ ძლიერი და სხვათაშორის მინდა აღვნიშნო, რომ Z3 ერთ-ერთი მართვადი ავტომობილია. კი ბატონო, ზოგადად ავტომოყოლებს ძალიან გვიყვარს ეს მოდელი. წონის ბალანსი საკმაოდ კარგად აქვს დაცული ამ მანქანას, მოხარხულად ესე ვთქვათ და კარგად იმართება და ყველაფერი კარგად აქვს ამ ავტომობილს. ეს ესე ვთქვათ, გიორგიმ საკმაოდ კარგი სწორი არჩევანიც კი გააკეთა, მე მგონი, ეს მანქანა რო აირჩია და საკმაოდ ბევრი კარგი შედეგი აქვს გიორგი პირიეს წარმოდგენილი, როგორც სამოყვარულო ავტოსპორტში, ისე პროფესიონალ ავტოსპორტშიც. ეს კი სტარტზე არჩილ ბიცნაშვილია თავის ლეგენდარული ჰონდით. ჰონდა სივიკით ძალიან მიყვარს ეს თქვა ამ რგოლის ყურება, იმიტომ რომ ძალიან ეფექტურია, ძალიან ჩქარია, ძალიან ძოლის უნარია ყოველთვის აჩიკო. და ძალიან მაყურებელს ყოველთვის მოსწონს ეს თქვა მისტარება. კი, საკმაოდ შედეგიანი. შედეგიანად დადის. საკმაოდ კარგად ეჭიდავება დროში. გასლებძლიერი ავტომობილებს. გასლებძლიერ ავტომობილებს მიუხედავთ იმისა, რომ ეს მონოპრიოდით სტადის ესე ვთქვათ. და აჩიკო
დიდი გამოცდილებაც აქვს, ბევრი შედეგიც აქვს დადებული და შესაბამისად. კი ბატონო, რამოდენიმე წელიწადში ნიალტის რალიც კი აქ მოგებული ის ბატონო. ასე რომ ძალიან დიდი შედეგები აქვს დადებული თავისი ეს თქო ხანგრძლივი კარიერის განმავლობაში. ერთადერთი ადამიანი ხომი ალბათ, ვინც ეს თქვა ცოტა შედარებით ცოტა არამძლავრი ავტომობილით მძლავრ ავტომობილებს ეჭდავება და უგებს კიდეც ხოლმე. ეს არჩილს კარგად გამოზდის და კარგად შეუძლია. კარგად გამოზდის, ძალიან მაგრად არის მოგებული თავის ავტომობილს, აი ფაქტიურად არ იტოვებს, არ ვიცი, რაღაც მინიმალურ რესურსაც კი თავის ავტომობილსაც და ეს ვერ გამოიყენებს. ეს კი გიორგი ბილიევია, სამწუხაროდ გაჩერდა. სამწუხაროდ გაჩერდა გიორგი. საინტერესოა, რა მოუვიდა გიორგის. სამწუხაროდ ვარაუდოდ გამოეთიშება რბოლას. სამწუხაროდ გიორგის გაუჩერდა ავტომობილი. იმედი ვიქონია სერიოზული პრობლემა არ აქვს და მოახერხებს და გააგრძელებს ეს თქვა ასპარეზობას, იმიტომ რომ როგორც ეხან აღნიშნეთ, საკმაოდ ეს თქვა საინტერესო ავტომობილია და საინტერესო მრბოლელია გიორგი. ნახოთ, დავაცადოთ. ეს არ არის თას ეს თქვა კატასტროფული სურათი, იმიტომ ეს სატესტო გარბენია ჯერ და შეგა მოასწროს. რა თქმა უნდა, თავი არის მესამე მეოთხე შეჯიბრა იქნება შედეგი. აი აჩიკოც მოდის. სამწუხაროდ კარში ხედავთ ანუ ძელურის ავტომობილს, ისიც გამოვიდა მწყობრიდან რაღაცა, ანუ ბოლიც გაუშვა, გადმოვიდა ავტომობილიდან. მე მგონი ცეცხლი გაუჩნდა ავტომობილს, თუმცა სპორტული ავტომობილი აღჭურულია, ესე ვთქვა, ახან ცეცხლმარკეტს და ყველა უსაფრთხოების ზომები არ უნდა იყოს. იმედია საჯები გადასცემენ ეს თქვა უკან წამოსულ ავტომობილს, რომ ავტომობილი მონაკვეთში და პილოტი გარეთ არის გადმოსული. აგერ როგორც ხედავთ, ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ წინარბოლა ზვანო ვერ დაასრულა ამ ტექნიკური გამომართავების გამო სიგნალში და ეხლაც სამწუხაროდ მე მგონი იგივე პრობლემასთან გვაქვს ადგილი. წეხან ლაპარაკობთ სწორედ მაგაზე, ავტომობილის გაძლიერება და მოდიფიცირება, აი ამ პრობლემებთან მივყავართ ხოლმე ამ შემთხვევაში. ძალიან დასანანია, იმიტომ რომ ანუ საკმაოდ ძლიერი რბოლელია და უკვე მეორე რბოლა აზეთზე ეთიშება ამას და ეს ყველაფერი მის ქულებზე აისახება. რა თქმა უნდა, სამწუხაროდ. საყვარელიძე ასპარეზობს. ეს კი ორი საყვარელიძე თავისი ლურჯი სუბარუ იმპრეზით. კარში ხედავს სანდრო ლომაძეს. აგერ ხედავთ ეს თქვა მოსახლეობის გამოსასვლელებში გოლი გაზდის მის ერთ-ერთ საბურავს, რომელიც ჰაერშია ეს თქვა აწეული და ნაკლებ მოჭიდებაშია. ეს ალბათ დიფერენციალი და გამოწვევა. მე უფრო ბლოკირებას დავაბრალებ ამას. სანდრომაც საკმაოდ კარგი ექსპერიმენტი გააკეთა ამ მანქანის აწყობით, ესე ვთქვა. სოფლიო მასშტაბით, დიახ, რა თქმა უნდა და ერთ-ერთი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და კარგი და აი რა ვიცი ახალი და ისე ვთქვა აი ყველანაირად საუწყო ავტომობილი. მაინც ტესტის რეჟიმში, ამიტომ ჯერ დასახვეწილი მანქანა კიდევ. პირველად გამოდის დღეს შეჯიბზე, დებიუტი აქვს ესე ვთქვა. შეიძლება რაღაც ინავრებული შეხდეს, რომელიც შოუ რეჟიმში საუწყოთ. არჩანს. და ჩავთვალოთ, რომ შემდეგ ყოველი შემდეგ შეჯიბზე უფრო და უფრო დახვეწილებ და აგერჭედავთ ლომაძის ავტომობილს, საკმაოდ კარგად არის გარედან გაფორმებული და მე ყოველთვის ესეთ აზრზე ვიყავი, რომ სპორტული ავტომობილი ვიზუალურ მხარეზეც ძალიან გამართული და ძალიან ლამაზი უნდა იყოს. ეს აი საყვარელიძე იყო ეხა კარში და სულ ფორმაში ყავს თავის მანქანა ვიზუალურ მხარეზე და ლაპარაკი. თუმცა ხარჯი რაღაც პრობლემაა. ეს კი არჩილ ბიძინაშვილია გზაზე, რომელიც ესე ვთქვათ მე მგონი დატრიალ და სავარაუდოდ უკან ვიბრუნდა არჩილი. ეხლა უკვე წესით წითელი ადამიანი უნდა გადავიდა გზიდან გადავიდა კი ბატონო. სავარაუდოდ მასაც უკვე რაღაც პრობლემა შეექნა სამწუხაროდ. ეს კიდევ მეტყველებს იმაზე, რომ რაც ეს თქვა გარბენები იმატებს და ტემპი იწევს, მით ტექნიკური გამომართვებს უფრო მეტად ვეჯახებით, ესე ვთქვა. ძალიან სამწუხაროა. ბიზნესმა თუ ვერ გააგრძელა ეს თქვა ასპარეზობა, ძალიან სამწუხაროა, ყველა დიდი მოლოდინით უყურებდა მას. ერთი რაც არის ალბათ გასათვალისწინებელი, ჩვენ ცოტა მაღალ სიმაღლეზე ვიმყოფებით, სადაც ჟანგბადის ნაკლებობა არის და შესაბამისად
მაგალითად უჭირთ ამ პირობებს. კი, როგორც ჩვენ გვჭირდება ჟანგბადი, სპორტულ აღმოჩენებს ეგენერა ჭირდება. კი ბატონო. იმიტომ არის რომ დაუშვათ ზღვის პირას მით უმეტეს ტურბოდაბერის რომელიც არის ავტომობილი ბევრად სწრაფია ვიდრე ნუ ამ ხელას იმაღლეზე რა. კი ბატონო, აი ამ გამოცდილებას მოუშველიებ ახლა, ანუ WRC-დან, სოფლიო რალის ჩემპიონატიდან, როდესაც ეს თქვა სიტყვაზე მექსიკაში როცა ტარდება, საკმაოდ მაღალმთიან რაიონში ტარდება, იქ მოცემული ავტომობილების ეს თქვა სიმძლავრე 300 ცხენიძალიდან ეცემა 220-230 ცხენიძალამდე. ანუ რამხელა დანაკარგი აქვს იმის გამო, რომ ჟანგბადის ნაკრებობას განიცდის ავტომობილის ძრავი. ესე იგი, რბოლა დროებით შეყონდება, შეჭერდა, გამომდინარე იქიდან რომ რამოდენიმე ავტომობილი იდგას უკვე სარბოლე მონაკვეთზე და ეს სახიფათოა, სარბოლე რეჟიმში ვერან ვერ გაივლის. და რატომღაც ძალიან ელამოდის ლომაძეც. ლომაძეც, ეს ალბათ წითელი არამიდან გამომდინარეა. გაჩერდა გიორგი პირიევი, გაჩერდა არჩილ ბიძინაშვილი. გაჩერდა ვანოძელური, სამწუხაროდ სამი ავტომობილი, ერთი ავტომობილი პირველივე გარბენზე დავით ნუცუბიძე იყო სატესტო ავტომობილით. ოთხი ავტომობილი უკვე გამოეთიშა რბოლას, რაც ძალიან სამწუხაროა, თუმცა ეს ყოველ შეჯიბრზე გარდაუვალია ხოლმე. დაველოდოთ, როდის მოხდება ამ ავტომობილების ევაკუაცია და გავაგრძელოთ შემდეგ საუბარი ისევ. დაგიბრუნდით მაყურებლებო, ისე მოგახსენებთ რომ სანდრო თავარტკილაძემ აიღო ახლა უკვე სტარტი თავის Subaru Impreza-ით. გზა გაწმენდილია უკვე ვანოს ავტომობილი, ასევე არჩილ ბიზნესმენის ავტომობილიც უკვე და გიორგი პირიევის უკვე გზის მიღმა არიან გაყვანილები და არნა ეს საფრთხეს აღარ უქმნიან და რაჩერ მონაწილეებს. იმედი ვიქონიოთ რომ გააგრძელებენ ისინი, როგორც ჩვენთვის ცნობილია, გიორგი პირიევი მოახერხებს მესამე გარბენის შესრულებას. კი, რაღაც გაზის პედლის ესე ვთქვათ პრობლემა ქონდა, რომელიც რომელსაც აღმოჩნდა და მოახერხებს. კი ბატონო, ასევე არჩილ ბიძინაშვილზეც იგივეს ვიმედოვნებთ რომ მოახერხებს. ეხლა კი სანდრო თავარტკილაძე, რომელიც ესე ვთქვათ აღმართის დაძლევაში მონაწილეობდა წელს, მაგრამ სხვა კლასის წარმოადგენდა სხვა ავტომობილით, N2000 კლასში გამოდიოდა BMW კომპაქტით, თუმცა ეხლა გადაწყვიტა სანდრომ რომ Subaru Impreza-ით გამოვიდეს SH-E2 4 მამძღავრიან კლასში. კი ბატონო. ნახოთ რა გამოვა. ჩვენ წეხავ საუბრობდით იმ საფეხურ და რავი, მინდა რომ წარმატება უსრო, თუმცა მგონი რაღაც ინციდენტი იყო. ბატონო, მე მგონი ისევ რაღაც ინციდენტი გვაქვს სანდროსთან დაკავშირებით. აგერ საჩდა ავტომობილიც დაიძრა, მე მგონი. მოკლედ, ეს ავტოსპორტია. მე მინდა მაყურებლებს უთხრა და ეს რამე, ანუ გარდაუვალია ყოველთვის. ჩვენ წეხან სანდროს ველაპარაკობდით ასევე ოთარ თავარტკილაძეზე, რომელიც მამა მისი და რომელიც თქვა
ერთ-ერთი წარმატებული ავტოსპორტსმენია. ძალიან წარმატებული ავტოსპორტსმენია ოთო და კარგ ესე ვთქვათ ეგიც უწევს სანდროსაც. ძალიან ბევრ ისე დარიგებას აძლევს, რომელიც ყოველასთვის სანატრელია, დარწმუნებული ვარ. ნახოთ სანდროს რამე ხომა შეემთხვა. როგორც ჩვენთვის ეს ვთქვათ პირველად ინფორმაციით რა ცნობილია, სანდროს საკმაოდ ეს ვთქვათ დიდი ავარია მოუვიდა, თუმცა თვითონ კარგად არის. სხვა ინფორმაცია სამწუხაროდ ჯერ არ გვაქვს. ჯერ არ გვაქვს, თუ კი რამე ახალი იქნება, რა თქმილი, აღარ ყავს უკვე შაკოს. აგერ ჩვენ თვალყოს ვადენოთ ეს ვთქვათ თუ როგორ კარგ და ლამაზ ადგილას ვიმყოფებით. თებში გზა არის გაჭრილი ესე ვთქვათ. საკმაოდ ლამაზი ადგილია, ისტორიული დანიშნულების ადგილია, კი ბატონო. და საკმაოდ ეს ვთქვათ კარგი რელიეფია, კარგი ამინდია და ყველაფერი ხელს გვიწყობს კარგი შეჯიბრისთვის. კარგი შეჯიბრისთვის, კი, რა თქმა უნდა და იმედი მაქვს რომ ბევრი დარჩება ისე ასპარეზობაზე ესე ვთქვათ და ის ელემენტარული პრობლემებით რომელი მანქანებითაც წოვიდა გამოვიდნენ მალევე მოხდება ამ პრობლემის აღმოფხვა და მესამე მეოთხე შეჯიბრზე მიიღებს უყოლო მონაწილეობა. რა თქმა უნდა, ასევე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ასე ვთქვათ მადლობა მოუხადო მცხეთის მუნიციპალიტეტსა, თეთრწყაროს მუნიციპალიტეტს ამ ლამაზი გზის დათმობისთვის, ასევე სხვადასხვა უსაფრთხოების ზომების დათმობისთვის. ასევე მინდა აღნიშნო, რომ შეჯიბრის ორგანიზატორი არის საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაცია, მის ეგიდითაც ტარდება შეჯიბრი, რომელიც არის ოფიციალური წევრი ფიასი, ფიარის მსოფლიო ავტოფედერაცია, ეს დიდი ორგანიზაცია და თანაორგანიზატორებს რაც შეეხება, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს სპორტული კლუბი მიაფორსი და აგრე შეჯიბრის დამზღვევი არის სადაზღვევო კომპანია Prime. კი ბატონო, მადლობა, რა თქმა უნდა, მეც მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი სპონსორების ხარდაჭერის გარეშე ძალიან სადაც როდესმე საერთაშორისო ასპარეზზე მიიღო ქართველმა მონაწილეობა, ყოველთვის კარგი შედეგი დასრულდა და რავი, კიდევ ერთხელ მადლობას მოუხდი ამ ყველაფერს. კი, რა თქმა უნდა, ხელშეწყობა ნამდვილად ჭირდება ქართულ ავტოსპორტს, ისევე როგორც სხვა ნებისმიერ სპორტულ დისციპლინას. წეხან მე და დათა ვლაპარაკობდით, ესე ვთქვათ, ჩვენ პოტენციალზე რაც შეეხება ქართულ ავტოსპორტს და დათამ აღნიშნა და სულიად ვეთანხმები, რომ ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ შესაძლებლობა რაც შეეხება ნიჭს და უნარჩვევებს, რომ ნიჭი გვაქვს. კი ბატონო, ამ დისციპლინაში ვიყოთ ესე ვთქვათ ძალიან წარჩინებულები და ძალიან კაც წარმატებულები. ასე რომ ხელშეწყობას თუ მიქნება, ეს დაუყოვნებლივ იქნება ეს შედეგები დადებული. მინდა წარმატება გისურვოთ თქვენ როგორც ფედერაციას ესე ვთქვათ ამხრივ და ძალიან დიდი იმედი გვაქვს თქვენი, როგორც სამოყვარულო ავტოსპორტში, ისე პროფესიონალ ავტოსპორტში, ისე საზღვრებს მიღმა ჩვენი თავის წარმოჩენისთვის და ასე შემდეგ. ეს კი ჩვენი ესე ვთქვათ ჩვენი გულშემატკივრები არიან, რომლებიც მონუმენტთან, კი ბატონო, რომლებიცაც არ დაეზარათ ამ სიმაღლეზე ავიდნენ. წეხან მე თვალყოს ვადენოდი, ძალიან დიდი ხანი დაჭირდა თი გასვლაზე, მაგრამ ეს არის ავტოსპორტის მიმართ სიყვარული. რა თქმა უნდა, იქიდან კარგად ჩანს, კი, ხელისგული ჩანს, ხელი გზა, კი ბატონო. ძალიან კომპაქტურად არიან გათავსებულები. ეს კი როგორც ჩვენ ხედავთ ზედა ხედიდან, ეს არის სარბოლე მონაკვეთი. როგორც ხედავთ, ანუ ნებისმიერი ესე ვთქვათ რელიეფი ახსენოს აქ, არის დაღმართი, აღმართი, მოსახვევი, ტრიანი გზა, სუფთა გზა, ანუ ყველანაირი პირობა იმისთვის, რომ ზღოლს ესე ვთქვათ პილოტს ამოსუნთქვის საშუალება არ ქონდეს და თავის გამოსადოს ბოლოს. კი, საკმაოდ რთული დისციპლინაა ჩემი აზრით დაღმართის დაძლევა, იმიტომ რომ ეს არ არის ესე ვთქვათ ავტოდრომი შეჯიბრი, სადაც ესე ვთქვათ უკვე გატესტილია ყველაფერი და მორგებულია. ეს არის ყოველდღიური მოხმარების გზა, სადაც მრბოლები ესე ვთქვათ ცდილობენ რაც შეიძლება მეტად გამოავლონ თავისი ადაპტირების უნარი ავტომობილთან და გზასთან, იმიტომ რომ აქ სწორედ ეს წვეტავს, ვინ უფრო მალე შეეჩვევა ავტომობილს გზას და ასე ვთქვათ უფრო მალე გახდება ადაპტირების. ეს ის მონაკვეთი, რომ ხელოვნური ბარიერებიც კი გვაქვს, რეტარდერებიც ეხან ვახსენე, იმიტომ რომ ხელოვნურად დავარდეს სიჩქარე დავლა. კი ბატონო. ძალიან კარგ ხედის უყურებთ ახლა ჩვენ. ველოდებით ესე ვთქვათ სანდრო თავარტკილაძეზე ინფორმაციას, როგორც კი რაიმე სიახლე იქნება, ესე ვთქვათ გადმოგცემთ აუცილებლად.
როგორც ახლა გვამცნეს ესე ვთქვათ, სანდრო თავარტკილაძეს ავარია მოუვიდა, გადაბრუნდა ავტომობილი, თუმცა თვითონ სანდრო შვენირად ცნობს თავს, კარგად არის, არაფერი არ არის საშიში, თუმცა ავტომობილი რა თქმა უნდა საკმაოდ დაზიანდა. დაზიანდა იმდენამდე, რომ არ მგონი ეს ვთქვათ სანდრო მოახლოს ამ გარბენის შესაძლებლობას. ძალიან სამწუხაროა ეს ტრიბუნის გამოგვეთიშა დღეს. იმიტომ რომ ძალიან დიდი ახლა გაუკეთებენ ევაკუირებას. გადაიყვანე გზიდან და შეჯიბრის გზა. ბატონო, მე პირადად ძალიან მაინტერესებდა სანდრო ამ კლასში და ამ იმით როგორი ასპარეზებდა. დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ კარგი შეძადებდა, თუმცა ეს გარდაუვალია, კიდევ ერთხელ ამბობ და იმედია შემდეგ შეჯიბრზე. ეს შემდეგ შეჯიბრზე დაბრუნდება. შეჯიბრზე აუცილებლად დაბრუნდება, სანდრო არ არის ის პრობლემა, რომ თქვა დანებდეს. აუცილებლად გააგრძელებს ასპარეზებას. აგვისტოში უწევს სანდროს კიდე ერთი ეტაპის წასვლა, ერთ ეტაპის მონაწილეობა. ეს რა შეიძლება აზიის ჩემპიონატში, ფორმულა რენოში. ფორმულა რენოში კი, რომელიც ისე ჩინეთში ტარდება და სამი რბოლა იქნება ახლა გადაბულად. ერთადერთი მინდა აღნიშნო, რომ საკმაოდ დიდი მაღალი ტემპერატურაში უწევს ასპარეზებას მონაწილეობა, იმიტომ რომ ძალიან ცხელა, პლუს ამას ემატება ის ტენიანობა არის ძალიან მაღალი და გიბრუნდებით ისევ ველოდებით ესე ვთქვათ შაკო ციხელაშვილის გარბენს. შაკო საკმაოდ რთულ მდგომარეობაში იმყოფება, იმიტომ რომ ავტომობილი მისი არ არის, ანუ პირველი შეხება ესე ვთქვათ მისი ამ ავტომობილთან და საკმაოდ რთულია ესე დროს თავის გამოჩენა სხვის ავტომობილზე ასპარეზობით, საკმაოდ რთულია. თუმცა წეხანაც აღნიშნე, შაკო საკმაოდ ესე ვთქვათ ჭკვიანი და ადაპტირებადი მრბოლელია და ადვილად ეჩვევა ეს რაღაცებს, იმიტომ რომ ხშირად მინახავს შაკო სამოყრულო შეჯიბრებებში, როდესაც ავტომობილი გაფუჭებს დაზიანებია და სხვისი ავტომობილი გაუგრძელებია და კარგი შედეგის დაუდია სხვათაშორის. ეს საკმაოდ დასაფასებელია ესეთი უნარი, რაც შაკოს ნამდვილად ჭარბად აქვს. ასე რომ წარმატება უსურვოთ შაკოს, ნახოთ როგორ გაარჩევს სიმი ავტომობილით, ეს ვთქვათ, იმიტომ რომ წეხან აღნიშნეთ, რომ მანქანა ავტომობილი საკმაოდ ძიმია თავის კლასის, თავის ეს ვთქვათ მოწინააღმდეგეებთან შედარებით. ეს მეტად კიდევ ართულებს ავტომობილის მართვას, დამოხურჭებას, აჩქარებას და ზოგადად ყველა თან გამომდინარე ეს ვთქვათ, მაგრამ შაკოც საკმაოდ პატარა იყო, როცა ავტოსპორტში მოვიდა, საკმაოდ დიდი გამოცდილება მიიღო, ბევრი შედეგი სტადო და ისევ სამყაროში შეჯიბრებიდან დაიწყო და კი ბატონო, რა თქმა უნდა, მინდა რომ ეს წარმატება იყოს. სწორი გზით განვლო ეს გზა შაკომ, იმიტომ რომ მას როგორც მახსოვს, ანუ პირადი ძალიან პატარა ასაკში პირადი მწვნელიც გიყავდა, ასე ვთქვათ, ოვი კოგოსოვი, რომელიც მას ავარჯიშებდა ხოლმე და ძალიან ეს ვთქვათ დიდი კვალიდატოა მასზე. შემდეგ უკვე როდესაც წამოიზარდა შაკო თავისით ძალიან პატარა ასაკიდან ცდილობდა ძალიან გამოცნობებისთვის სტოლი არ დაეტო და ძალიან ხშირად გამოზდიდა ხოლმე. აგერ არის ფაქტის აღზე, ეს უკვე პროფესიონალური ავტორბოლელია. იგი ასევე ასპარეზობდა საქართველოს ჩემპიონატში ფორმულა ალფას კლასში, არაერთი წარმატება აქვს მიღწეული, ასე რომ საკმაოდ უნივერსალური პილოტია, ესე ვთქვათ, ნებისმიერ დისციპლინაში შეუძლია კარგი შედეგის დადება. ეს საკმაოდ დასაფასებელია, ანუ ავტორბოლაში და ზოგადად რბოლელებში. რატომღაც ცოტა დროში გაიწელა გზის გზიდან. სავარაუდოდ როგორც გვახსენეს, ანუ ავტომობილი გადაბრუნდა და ეს მეტად ართულებს ევაკუაციასაც. პატარა ავარია არ ყოფილა, ესე ვთქვათ რა. მინდა აღნიშნო, რომ ეს ავტომობილი სანდრო თავარტკილაძის ავტომობილი Subaru Impreza, რომელიც ახლა ჩვენ უყურებთ, გასულ წელს იგივე ძალიან დიდ ინციდენტში მოყვა, ოღონდა იმ დროს უკვე ოთარ თავარტკილაძე ასპარეზობდა მის მამის შესრულებით. მაშინ ოთომ დაზიანებაც კი მიიღო, ხელი მოტკდა, მე მგონი თუ არ ვცდები და მაგრამ ეს მანქანა ძალიან მალევე მოვიდა საბრძოლო კონდიციაში და აგერ როგორც ხედავთ ძალიან კარგად ასპარეზობდა, თუმცა სარბული ავტომობილისთვის ეს თირამე, ანუ ყოველწამს შეიძლება ეს თირამე დაემართოს. კი, ეს არის სპორტი, სადაც ერთ პატარა შეცდომაც კი შეიძლება სავალალო შედეგი დასულდეს, ესე ვთქვათ. ძალიან უკომპრომისო სპორტია რა, ასე ვთქვათ.
რაც თავარია, რაც თავარია, პილოტი არის კარგად, ეს ყველაფერი გამომდინარე იქნა, რაც ხან ჩვენ ლაპარაკობდით, რომ სწორედ იმ ფიას ნორმატივებით, კი ბატონო, უსაფრთხოების ზომები გვაქვს, ესე ვთქვათ, მიღებული, ეს ხნება უსაფრთხოების კარკასი, ჩაფხუტი, ფორმა, თუ ნებისმიერ ეკიპირება, თუ ეს ნებისმიერა ჩაულებრივი ავტომობილისტვის ესეთი ავარია თუ ეს ინციდენტი ხშირი შემთხვევაში ძალიან ფატალურ შედეგებამდე მიყავს ხოლმე და ამიტომ მინდა მაყურებლებს და ავტომოყვარულებს რომლებიც დაინტერესებულები არიან ამ დისციპლინით ახლა გვიყურებენ ჩვენ აუცილებლად მინდა მოუხმო რომ სამოქალაქო პირობებში სამოქალაქო ავტომობილით რომელიც დაუცველია ფაქტი არ არის აკრძალულია და არ შეიძლება და ყოველას მოუხმო ვთხოვ რომ ეს თქვა ძალიან დიდი სიფრთხილე და ძალიან დაბალი სიჩქარით ვიმოძრაოთ. თუ ვინმე სურვილი აქვს რომ სპორტულ რეჟიმში იაროს თავისი კუთვნილი ავტომობილით ღია არის ამ ავტოსპორტის კარი ყოველასთვის ფედერაციის საქმეა შეიძლება მოვიდეს და დაიხარჯოს. შეჯიბზე, სამყაროზე გადავიდეს პროფესიონალ ავტოსპორტისკენ გადაიწიოს ესე თქვა და მერც უნდა რომ მეც კონია ყველაფერთან შეხება და საკუთარ თავზე მაგამოცდილისო რაც უფრო დაიხარჯები აქ საერთოდ შვიდად და წყნარად ადიხარ ქალაქში ყველანაირი უსაფრთხოების ნორმების დაცვა. ასევე მინდა აქ ფინეთის მაგალითი მოვიყვანო, იმიტომ რომ ზოგადად ფინელები ძალიან ცნობილები არიან ავტოსპორტში და ძალიან წარმატებულები არიან ფინელები ზოგადად. აქვთ ესე ვთქვათ მეტის გამბოძებული ნიჭი მათეს და ძალიან რთულია ფინეთში მართვის მოწმობის აღება. ანუ ძალიან ბევრი ინსტანცია უნდა გაიაროს იქ ესე ვთქვათ მძღოლმა რომ ესე ვთქვათ დაიმსახუროს მართვის მოწმობა და სამწუხაროდ არ ვარცხავ. კი და ეს ბევრი ინფორმაცია გამაძლებული და ამიტომ ყველაზე ნაკლები ესე ვთქვათ ავარია სტატისტიკურად ერთ-ერთი ყველაზე ნაკლები ავარია ხდება ფინეთში. იქიდან გამომდინარე რომ ავტოსპორტი კი იქიდან გამომდინარე რომ ავტოსპორტი ძალიან უყვართ, ძალიან ბევრი ბოლელია, ძალიან ბევრი შეჯიბრი დადება, აი სწორედ ეს არის საწინდარი იმის რომ გზებზე უსაფრთხოება იყოს უმაღლეს დონეზე ყველა და ნაკლები ეს ვთქვათ ავარია ხდებოს. რა თქმა უნდა. ჩვენ კადრში ხედავთ სანდრო თავარდგლეს მანქანას, როგორც ხედავთ ძვირფასო ელემაყურებლებო, საკმაოდ ეს ვთქვათ, საკმაოდ დიდი დაზიანებები აქვს ავტომობილს. როგორც ჩვენ წეხან გვაცნობეს, ავტომობილი ამობრუნდა და დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს ავტომობილი დღეს ვერ მოახერხებს, ანუ არა, საკმაოდ ძიმე დაზიანება აქვს, როგორც ჩანდა კადრში. ძალიან ძალიან სამწუხაროა, როცა მრბოლელის ეს თქვა ამდენი შრომა, ესე ერთ წამში ქრება, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, თავც თავარია სანდრო. ძალიან კარგად გძნობს თავს, შენი ვრათ არის და დარწმუნებული ვარ შემდეგ შეჯიბრზე მოახერხებს, შეიძლება იგივე ავტომობილითაც კი გააგრძელოს ასპარეზობა და მოგვიწევს ყველანაირად. იბრძოლოს, კი ბატონო, ძალიან სამწუხაროა ეს კადრს რო ხედავთ, თუმცა გარდაუვალია კიდევ ერთხელ აღნიშნავთ. ეს წეხან ჩვენ აღნიშნეთ, ეს ლოდინის რეჟიმი ძალიან ცუდად მოქმედებს, დათო დამეთანხმები როგორც მრბოლელი, ძალიან ცუდად მოქმედებს ფსიქოლოგიურ განწყობაზე მრბოლელისთვის. აკნინებს და უფრო ასუსტებს, ხომ ხომასია? ცუდი ფსიქოლოგიური მომენტი არის ახლა პირველ რიგში შაკოსთვის და მის შემდეგ ვინც გადან ესე ვთქვათ მაგას. ბატონო, მით უმეტეს როცა მრბოლელი თავის თვალით ხედავს თუ რა მანქანამ ჩაიარა გვერდზე როგორმა დაზიანება, ეს კიდევ მეტად იმაშობა, მაგრამ როლის გატეხვა ფსიქოლოგიურად ძალიან რთული საქმეა, ასე რომ არ გონია ეს საკოზე მოქმედებს. რა თქმა უნდა, გვიწევს ამაზე ცივი გონებით ყურება. მთავარია პირველ რიგში რომ შვიდობა იყოს და იხედა შვილს. Mitsubishi Lancer Evo 10-ით. შემდეგი იქნება ირაკლი მეძმარიაშვილი, Mitsubishi Lancer Evo 6-ით უკვე. შემდეგ ზურა ოძელაშვილი, იგივე Mitsubishi Lancer Evo 8-ით. ესე იგი, საკმაოდ ძლიერი მანქანა. საკმაოდ, კი, საკმაოდ კარგი მომზადებული ავტომობილი ყავს. ესე იგი, ამ კლასში ფაქტიურად არის ამ ორი ბრენდის ომი, ესე ვთქვა, Subaru და Mitsubishi, Impreza და Evo. ეს ოდითგანვე და სოფლიო ავტოსპორტსაც თვალს რომ ვადევნებდით ხოლმე, ესე ვთქვა, ადრეულ ასაკში, იქიდან მოდის ეს ყველაფერი, ეს ორი ავტომობილი ყოველთვის ებრძოდა ერთმანეთს და ძალიან
რთულია თქვათ რომელი ჯობია. ეს არის შემთხვევა, როდესაც ორივე ძალიან კარგი ავტომობილია. უბრალოდ პილოტის არჩევანზეა დამოკიდებული. ხო. ესე იგი, ახლა ჩვენ გვამცნეს რომ 1 წუთში იქნება უკვე სტარტი, ანუ 1 წუთში შაკოცი ხედაშვილი მოახერხებს და აიღებს სტარტს და ნახოთ როგორ გაგრძელდება შეჯიბრის თანმიმდევრობა, ასე ვთქვათ. კი, საინტერესოა ძალიან. მე აღნიშნავ იმას Subaru-ზე და Evo-ზე ლაპარაკობდით ცოტა ხნის წინ. საკმაოდ განსხვავდება ეს ორი ავტომობილი მართვის ტიპით. კი ბატონო. უფრო ესე რომ ვთქვათ, Mitsubishi არის მიმართული უფრო წინაწამყვანი მანქანის გავს, ესე ვთქვათ, თავისწევით და Subaru პირიქით უკანა წამყვანის, თუმცა აი ვინ პილოტი როგორ მოერგება თვითონ რომელ ავტომობილს, რომ კონკრეტულ ავტომობილს იმაზე უფრო არის. თუმცა დიდი შედეგი ზადდება, ორივე ავტომობილი შეიძლება, ამაზე თანხდებით. აი სტარტი აიღო. სტარტი აიღო უკვე შაკომ. იგი ასპარეზობს, ასე ვთქვათ, ოთხივე ამძრავიანი ავტომობილების კლასში. ეს თვითონ 2000 ანუ 3000 კლასიც იგივე შეიძლება ის, იმიტომ რომ ტურბინიან ძრავს ყოველთვის კოეფიციენტი აქვს, რომელიც ძრავდება 1.6-ზე. შესაბამისად, ესე ლიტრაჟი ცოტა უთვალოთ, ის 2.0 ტურბოს ამ შემთხვევაში გამოდის 3.2. ანუ 3.0 ზევით კლასში ხდება ავტომობილი. 3.0 პლუსი მაგას ნიშნავს ზუსტად. კი ბატონო. ეხლა მეძმარიაშვილს უყურებთ ჩვენ. ძალიან ეს ვთქვათ, კარგი მანქანა ყავს ირაკლის, საკმაოდ კარგად მოძებული, ძალიან ლამაზად გამოიყურება და ეს ავტომობილი ლეგენდა სოფლიო რალის, არაერთხელ არის სოფლიო რალის გამარჯვებული ეს მოდელი და ძალიან მიხარია რომ ქართულ შეჯიბრზე, ეს ვთქვათ, ჩვენს ნაციონალურ შეჯიბრზე ეს ავტომობილებს ხედავ, ეს ძალიან გასახარია. კი, რა თქმა უნდა. აგერ ზურა ოძელაშვილს ხედავთ სტარტზე Mitsubishi Lancer Evo 10-ით. საკმაოდ კარგად ასპარეზობს, იმიტომ რომ ის საფეხურიც, რასაც ეხლა ვლაპარაკობდით, ანუ ზედა კლასში გადასვლა ზურამაც გაიარა და მანამდე ეს ვთქვათ BMW კომპაქტით ასპარეზობდა აღმასრულებელში, გასულ წლებში, ეხლა უკვე ჩაერთო ესე ვთქვათ დიდ კლასში და დიდ რბოლაში და საკმაოდ კარგად გამოდის. კი ბატონო. კი, საკმაოდ ზუკაც კარგად დადის, თვითონ აღნიშნავ. აგერ შაკოს უყურეთ როგორ შეასრულა ეგრეთ წოდებული რეტარდერი, ხელოვნური ბარიერი. საკმაოდ რთულად შესასრულებელია. აგერ თაკოცი ხელაშვილს უყურებთ. ცილობს ძალიან, ცილობს შაკო ემუძოლოს ავტომობილის დიდ წონას, ესე ვთქვათ. აგერ მეძმარიაშვილს უყურებთ, პატარა კორექტირებაც კი დაჭიღდა მოსახოვის გამოსასვლელთან. ეს ნიშნავს უკვე იმას, ეს კორექტირები და ეს ყველაფერი იმაზე მეტყოლებს, რომ უკვე უმატებენ სიჩქარეს ეს ვთქვათ ბრულები და უფრო მეტად ზდიან. უკვე ემზადებიან შეჯიბრისთვის, რომელშიც უკვე დროის ჩათვლა იქნება. ის სადაც იქნება ჩათვლა, იმიტომ რომ ის გადამწყვეტია. ესეთი რამე მინდა კითხო, რათო ეს ვთქვათ საუკეთესო დრო იქნება დაფიქსირებული და გადამწყვეტი მე-4 გარბენში. ხომ ყოფილა ესეთ შემთხვევა, როდესაც მე-4 გარბენზე უფრო ცუდი დრო ყოფილა ვიდრე მე-3 გარბენზე, მაგრამ ის დრო უფიქსირდება საუკეთესო, ხომ? კი, საუკეთესო დრო ფიქსირდება. კი. ანუ მე-4 გარბენიდან საუკეთესო დრო არის. რომ შეჩატნა იქნება ბოლოს. ეს კი ვლადიმერ კუხიანიძე დაიძრა Subaru Impreza-ით, ძალიან დიდი იმედებით იყო დღეს რგოლის წინ, ესე ვთქვათ, როგორც დათამაღნიშნა ლადო მოსული, ძალიან დიდი იმედები აქვს დღეს და საკმაოდ კარგ შედეგებს დებს ყოველთვის, საკმაოდ ბევრი პედესტალი აქვს, კი ბატონო, აღებული და ნახოთ დღეს მოახერხებს თუ არა პოდიუმზე ასვლას. ლადო, ეს კი შაკო უახლოვდება ფინიშის ხას უკვე და სტარტზე ემზადება Subaru Impreza. გოგა არჯევანი. Subaru Impreza, ეს არის ნოდარ ჩხეიძე. ა ჩხეიძე, უკვე უკვე ნოდარ ჩხეიძე. გოგა არჯევანიძე უკან ავტომობილში ყოფება. ნელ-ნელა უკვე კულმინაციას უახლოვდება, ესე ვთქვა, ჩვენი შეჯიბრი. ძალიან უხდება ამ მანქანებს ანტილაგის ხმა, ესე ვთქვა. ველურბულებასაც უხდება აღვნიშნა. კი ბატონო, კი ბატონო. როდო ჩხეიძე დაიძრა უკვე თავის ავტომობილი, შეეცდება რომ თავის ძმასთან ესე ვთქვა, უკეთეს შედეგი ქონდეს. ძმობა, მაგრამ აქ უკვე ყველა ცდილობს რომ მოიგოს. შედეგზე ორიენტირებული სულა.
კი ბატონო, ასევე მეძმარიაშვილის ნელინა უახლოვდება ფინიშის ხაზს და ზოგადად ჩვენი შეჯიბრი კულმინაციას აღწევს, იმიტომ რომ რამოდენიმე წუთში ეს სატესტო გარბენები საერთოდ მორჩება, გადავალთ უკვე გადამწყვეტ მესამე მეოთხე გარბენზე, სადაც ჩაირთვება წამზომი და იქ გადაწყდება უკვე ვინ არის ძლიერი. ვინ არის ძლიერი, კი ბატონო. ეს კი უკვე იკოჩხეიძია სტარტზე. ნოდარჩხეიძის ძმა. ეს ვლადიმერ კუხიანიძეა კატრში. აგერ ნახოთ როგორ შეასრულებს და ემზადება გოგა არჯიმანიძე და ქეთი ბოჭოიძის ეკიპაჟი. ეს განუყრელი წვილი ცხოვრებაში ავტოსპორტში და ყველგან ცოლკმარიანი მისი ძალიან ის თქვა სპორტული და ავტოსპორტული ოჯახიდან არის თვითონ გოგაც. მისი მამაც პროფესიონალური ავტორბოლერი იყო და ოთარს დიდი შედეგები ჰქონდა ძალიან. კი ბატონო და ძალიან კარგია რომ ეს თრა აი ჩვენ ხედავთ უკვე ძალიან დაიძაბა ყველაფერი რეტარდერში უკვე კონტაქტიც კი ჰქონდა ჩხეიძეს. იყო ჩხეიძე მიუხედავად ეხა პატარა შეცდომისა მაინც თვლობს მოუმატოს ტემპს. და ვაკანას არაფერი ეტყობა რომ დაზიანებული იყოს ამიტომ საბურავი ნაკლებად აზიანებს ავტომობილს. ეს კი გოგა არჯიმანიძე, ერთ-ერთი ჩვენი ამ შეჯიბრის ერთ-ერთი ფავორიტი დღევანდელი, როგორც ყველა შეჯიბრზე არის ხოლმე. რატომღაც გოგა ირჩევს ყოველთვის, ანუ შტურმანს, ეს ალბათ მისი რალის გამოცდილებიდან გამომდინარე მოდის, უფრო უჩვენია გზა ზეპირად იცოდეს, რომ ბოლომდე დაიხარჯოს, ვიდრე რაღაც წონაზე კონდეს აქცენტი. ეს ყველა პილოტს აქვს მაგის არჩევნის უფლება, ესე ვთქვა, ეს არ არის შეზღუდული, არ შეიძლებაოდეს ამ პირიქით აუცილებელი იყოს. თუმცა ზოგი არ სვავს შტურმანს წონის მომატების გამო. მიზნით, გამო. თუმცა ზოგს ურჩევნია, რომ ეხლა რეტარდეში ინციდენტი ნოდო ჩხეიძის ჰქონდა, იკო ჩხეიძე აგერ უკან მიყვება. აჰა. ორივე ჩხეიძე, ორივე ლურჯის უბრალოდ ცოტა უკვე დავა. ცოტა ცოტა ხო, ცოტა ხული გასარჩევია. ეს კი გოგა არჯიმანიძეა, აი უყურებთ უკვე როგორ უტევს ესე თქვა აღმართს გოგა. კი, როგორც ვატყობ ძალიან ახლოს დადის მაქსიმალურ იმასთან. თან გზის მონაკვეთის დასაწყისია და სანამ ეს სლიკი ესე ვთქვათ საბრძოლო მდგომარეობაში მოვა და გათხება, მანამდე უფრო მეტად სურავს ესე ვთქვათ სარბოლე ავტომობილი. არა, ისეთი დონის პილოტის როგორც გოგა არჯიმანიძეა, ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. გოგაც ძალიან უნივერსალური პილოტია. წრიული ბოლაშიც ბევრი აქვს მოგებული, კი ბატონო. ყველანაირი სახის შეჯიბრზე სხვათა შორის და შედეგიც ძალიან დიდი შედეგები აქვს გოგას, კი ბატონო. რა შეხება მეორე გარბენს გოგა არჯიმანიძეს და იკო ჩხეიძეს ველოდებით ჩვენ რომ დაასრულონ ეს თქვა გარბენი რეტარდერი აგერ ქრება და უკვე დაელოდება, კი ბატონო, დაელოდება სტარტი ახლა უკვე იგივე ავტომობილებს, იგივე ბორლებს რომ აი ხედავთ კადრში ჩხეიძეს როგორ ცდილობს კუთხის მოჭრას ესე თქვა იმ პატარა სანტიმეტრსაც კი არტოვებს და იყენებს რათა საბოლოო ჯამში ის რაღაც 0.1 წამი, კი ბატონო, 0.1 წამით გაუმჯობესოს თავისით, რომ აი ხედავთ თუ როგორი უკომპრომისო ბრძოლა მიდის 1 სანტიმეტრზე. ყოველთვის ავტოსპორტში ის 1 სანტიმეტრი და ის 1 ნაბიჯი წვითონს მოგება წაგებას. 1 წამის მეათედი არის რო წვითონს დროგებას. კი ბატონო, გოგაც ნელ-ნელა ასრულებს უკვე თავის გარბენს. შემდეგ რამოდენიმე წუთში ეს ავტომობილები ჩამოვილიან იგივე გზას, რა თქმა უნდა, ნელიტები. გამოდებიან სასტარტო ხაზზე. სასტარტო ხაზზე განლაგდებიან იგივე თანმიმდევრობით და უკვე ყველაზე საინტერესო ფაზაში გადადის ჩვენი შეჯიბრი, რაც არის უკვე ჩათვლითი გარბენები. სადაც მაქსიმალურად დაიხარჯება საერთო. მაქსიმალურად დაიხარჯებიან, კი ჩვენ უკვე გოგასაც უყურებთ თუ როგორ ჭრის კუთხეს, ესე ვთქვათ. ნელ-ნელა ეს გაიზრდება კიდევ უფრო მეტად მოჭრიან, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო რომ ეს კუთხის მოჭრა, ანუ იქ არის ესე ვთქვათ კენჭები, ქვები, რომლებიც გზის საფარზე თავსდება და უკან წამოსულ ბოლოსთვის ძალიან ცუდია, ხო? ძალიან ცუდი არის. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ საბურავებით დავალაგოთ ეს საფარზე, რომ კუთხე არ მოჭრან, ანუ არ მოხდეს ასფალტიდან გადასვლა და იმგივე მაგ ქვევის და კენჭების ამოყრა გზის საფარზე ესე ვთქვა და თუმცა მაინც ახერხებენ. მაინც ახერხებენ, კი, კარგი ბრბოლელი ყოველთვის ეძებს იპოვოს ეგზერდილი, კი, სად გაიაროს იმ მილიმეტრებს.
კი ბატონო, ასე რომ დასულდა მეორე სატესტო გარბენიც. ეხლა ჩვენ რამოდენიმე წუთი შევისვენებთ, ბოლელები განთავსდებიან სტარტის ხასთან ისევ და უკვე დაიწყება შეჯიბრის კულმინაცია მესამე გარბენი, რომელიც არის ჩათვლით გარბენი და ჩათვლით გარბენი. ძალიან დიდ დროს დაუთმობთ აქ დროების განაწილებას. რა თქმა უნდა. შევისვენოთ და დაგებუნდებით ცოტა ხანში დროებით.